ineba, ineba. Tawebi, takarges, gmirebna. Medashen, tawidet, akedan. Საღამო მშვიდობისა, პატივცემულო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Ტელეკომპანია Maestro-ს პირდაპირ ეთერში. Დღეს დღევანდელი გადაცემა, მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება ამ გადაცემას. Ჩემი სტუმარი იქნება დღეს ზურა მახარაძე. Didi madlobă, Zura, rohar, ce mi-i stumari. Madlobă, mi-o salmet, cum ești mamut. Da, da, ai zgadat se mamin, da, Davidsko, imitro, pirulic și mindaro, s-a interesat, i-o sim cu tritro, i-o salian și naurul i-a dat se ma, vila para cu trogor, cacutar, ojac și vila para cu tholme, mego brebi, da, ara da ușa tragați po politicului de partiului, cu lebis, da s-a țerat, ან ერთი მხრიდან, ან მეორე მხრიდან, უშუალოდ მინდა გამოვიდეს ის, რომ გავიგოთ მართლა აზრი ზურასი, როგორი აზრის არის ის, რა მისი პოლიტიკური გუნდი, როგორი აზრის არის და რა პასუხისგებლობას იღებს და ყოველ შემთხვევაში მეც ხო იმისთვის არ ვზივა რა, ეს არაერთხელ მითქვია, რომ რაღაც ან როდისმე რაღაც პარტიული და პოლიტიკური საკითხები მაინტერესებდეს. ვზივარ, იმიტომ რომ და ეს პროექტიც, ეს კიდობანიც, იმიტომ მოვიფიქრე და იმიტომ შევქმენი, რომ რაღაცნაირად იქნებ პატარა ჩემი წვრილი შევიტანო, ერთი პატარა აგურის ნატეხი მაინც დავდო იმაში, რომ იგივე შეცდომები არ გავიმეორო, რაც 30 წლის განმავლობაში მოხდა ჩვენ ქვეყანაში და რაღაცნაირად ყველანი ერთად დაუძრეთ ამ საშინელებას, რასაც დღევანდელი აგრესიული, საშინელი, ფსიქოზური მსოფლიო ქვია. აი ამიტომაც მე მყავდა სტუმრები, მე ჩემი მოსაზრებები მაქვს კონკრეტულად ალტიფოსთან დაკავშირებით და ზურაც ალბათ, ზურასაც თავის გადაცემა აქვს და თვითონ მიყავს გადაცემა თავის ტელევიზიაში. Მაგრამ მინდა რომ აი ჩემ გადაცემაში განიმარტოს ყველაფერი, თუ რა მიზნები აქვს ამ პოლიტიკურ პარტიას, კონკრეტულად ზურა როგორ ხედავს ამ ყველაფერს. აი თუნდაც რა ვიცი, ხა ჩვენ ძალიან პატარა ქვეყანა ვარ და იცით რომ იმპერიები აქედან იქიდან გვახვევია თავზე და ყველას რაღაცა ინტერესი აქვს ჩვენ ქვეყანაში და მე მგონია რომ ჩვენ მე ჩემი პირადი აზრი ესეთია რომ თუ ვასალები არ გვინდოდა რომ ყოფილიყავით, რა თქმა უნდა, რუსეთის, ისევე არ გვინდა ვასალები ვიყოთ ამერიკის შეერთებული შტატების და დასავლეთის და არც ერთი იმპერიის და მგონია რომ ეს გზა არსებობს შუაში, რომ გზაზე შეიძლება გავიაროთ, იმიტომ რომ მე თუ მკითხავთ დღეს, ხო, აი გლობალურად რო ავიღოთ, მე არ ვიძახი დაუშვათ რუსეთ-უკრაინის ომს, ეხა კონკრეტულად საერთოდ ბრძოლა მიდის დღეს, აი კარგად რომ დაუფიქრდეთ უყველა, იმ დღეს ფიქრობდი, რომ აი რა ბრძოლა მიდის, ხო, დღეს მსოფლიოში, მე მგონი მაინც დღესაც მიდის ბრძოლა ტროცკისტული და ტროცკიზმის და სტალინიზმის შორის, რა, ანუ დღესაც ეს სიტუაცია, რა, დიდი გლობალურ მასშტაბით რო ავიღოთ, ალბათ აი ბოლოში მაინც აქამდე მივალთ, რომ
მოკლედ ეს პტარი ხალხი ებრძვის ერთმანეთს რა ისევ ტროცკის და სტალინის შორის მიდის ბრძოლა იმიტომ რომ დასავლეთი დღეს აბსოლუტური მემარცხენე ტროცკისტული ამბებია რაც იქ ხდება რუსეთი კარგად მოგვეხსენება რაც არის და როგორც არის და აი ზუსტად მოდი აღარ გავაგრძელებ ახლა ლაპარაკს რა და მე მგონია რომ ჩვენ აბსოლუტურად სხვა ნიშა უნდა დავიჭიროთ რა ჩვენ გავიარეთ ერთიც მეორეც და მე მგონია რომ შუაში არის ჩვენთვის დარჩენილი ადგილი სადაც ჩვენ შეგვიძლია ორივე ბოლო დავიჭიროთ და ჩვენი პოლიტიკური ესე ვთქვათ რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე თამაში ვითამაშოთ პოლიტიკური და ზუსტად აი ამ შეკითხვით მინდა დავიწყო ზურა შენთან რომ გადმოვიდე რომ აი პირველი შეკითხვა ესეც მაქვს რომ აი სუვერენული და დამოუკიდებელი შეუძლია თუ არა იყოს საქართველოს თუ აუცილებლად რომელიმე ქვეყნის ვასალი უნდა ვიყოთ და ჩვენი თავი ჩვენ რომ გვინდოდეს რომ გვეკუთვნოდეს ვერ მოვახერხებთ ამას და ვერ შევძლებთ. კაი, ეგ საკმაოდ ფართოდ განხილული თემა არის ზოგადად აი პოლიტოლოგიის ფარგლებში მე მივეკუთვნები რეალ პოლიტიკის სკოლის წარმომადგენლებს. Ну, დღეს ყველაზე ეგეთი ოჩაღი მაგალითად პროფესორი მეშმაიერი არის და მე მაგალითად მაგას უყურებ ეგრე. სინამდვილეში, აი ეგ დამუშავებული თემა, რა არაფერ ახალს არ ვიტყვი, ხო ის ერკვევა. აბსოლუტური სუვერენიტეტის ცნება არის ფიქცია. ანუ თქვენ რო აიღოთ ახლა ჩინეთი და ამერიკის შეერთებული შტატებიც კი 100%-იანი სუვერენიტეტი არ აქვთ არც მათ. ეგ არის ობიექტური რეალობა, იმიტომ რომ ყველას იმ დონეზე უწევს ხების გათვალისწინება, რამდენის თავიც აქვს. ეს არის აქსიომა ხა. რა გათვალისწინებას არ გულისხმობს. არა, ეგ მნიშვნელოვანი ვასალობას გულისხმობს. ნუ აი მაგალითად როგორ ვასალობს. ტერმინებზე ხო არ დაობენ ტერმინებზე ხასტები. არა, მე ხა ვაყალიბებ აი საბაზისო პოლიტოლოგიურ თეორიას, რომ ანუ მაგალითად ეხლა როგორ უნდა განსაზღვრო შენ ბელორუსის და რუსეთის ურთიერთობა, შენ იტყვი რომ ვასალები არის. მექსიკის და ამერიკის ურთიერთობა როგორ უნდა განსაზღვრო? პარტნიორები არიან თუ ეგეც ვასალია? ხო სინამდვილეში მე ეგეთ პროპაგანდისტულ ლოზუნგებს კი არ ვიცი, მე ვიცი რომ არიან ძალის ცენტრები და ამ ძალის ცენტრებს გარშემო აქვთ გავლენის ზონები. ეს არის ობიექტურად ეგრე. მაგალითად, აი ხლა მე საიდან ამოვდივარ და აი ჩემი ლოგიკა საიდან მოდის, ეგ რო ავხსნა, მე ძალიან მნიშვნელოვანი დათქმა უნდა გავაკეთო, რომელსაც მთელი ამ განდაცემის ფანძილზე გავყვები. და მე მინდა რომ ესე ვილაპარაკოთ რა. მე აქ საერთოდ არ ვაპირებ იმას ლაპარაკს რა მინდა მე. საერთოდ არ მესმის ახლა ვიღაცას რაში უნდა აინტერესებს ზურა მახარაძეს რა უნდა? აი მე ეს მინდა შენის გინდა. მე უნდა ვილაპარაკო იმაზე რა მგონია რომ მოხდება. სად როგორი ბალანსია და უნდა გავაკეთოთ პროგნოზე. ეხლა მაგის გათვალისწინებით მოდი ეგეთი რაღაცა ავხსნათ. აი ციტატა მომყავს სუსტი. ჩემი სიტყვები არ არის. დასავლეთის ჰეგემონია დასრულდა. შეიძლება თეორიულად ჩვენ ეს გავაცნობიერეთ, მაგრამ პრაქტიკული შედეგები აქედან არ გადაგვიკეთებია. ეს განაცხადა ჯოზეფ ბორელმა, ადამიანმა, რომელიც არის ევროპის, ანუ ევროპის სახელი ტვინს ლაპარაკობს. ანუ ჩვენ ახლა აღმოჩნდით მრავალ პოლარულ მსოფლიოში, სადაც რამდენიმე ძლიერი მოთამაშია, რომელიც კანონებს ფეხზე იკიდებს ყველა და ერთმანეთში არკვევენ ძალით. აი ეგ არის რეალობა. ამ სიტუაციაში ის წესები, რომლებიც მოქმედებდა მაგალითად 90-იანებში, 2000-იანების დასაწყისში, აღარ არსებობს. და აი ქართული პოლიტიკის, პოლიტელიტის, აი გინდა სამთავრობო, გინდა ოპოზიციურის მთავარი პრობლემაა, რომ ესენი იყენებენ იმ ლოგიკას, რომელიც იყო ერთპოლარულ მსოფლიოში და ეხა არის მრავალ, ანუ ჩამორჩნენ რა, ანუ ცოტა პოლიტიკური ჩამორჩენილობის სიტუაცია გვაქვს. როგორ ხდება აი ამ მრავალპოლარულ სისტემაში მუშაობა? აი არის დაუშვათ ჩინეთი, ხო? ხო. ჩინეთს საკითხს აყენებს ეგრე რომ საერთაშორისო სამართალი მე დიდად არ მაინტერესებს, აი ჩემ გარშემო სადაც შემიძლია ძალის პროექცირება, ის არის ჩემი გავლენის ზონა. აი მაგალითად სამხრეთ ჩინეთის ზღვაში კუნძულის აშენება შემიძლია სამხედრო ბაზით, ჩემი გავლენის ზონაა და ვისაც არ გჯერათ მოდით და დამიმტკიცეთ რომ ეგრე არ არის. და აი ამ რეალობაში მე როცა უყურებ სიტუაციას, მე უბრალოდ ეს უნდა დავიანგარიშო. აი როგორც ახლა ადამიანი მაგალითად მანქანას რომ მიიყვანს პროფილაქტიკაში და ეკითხები ხელოსანს რომ აი ამ მანქანას ახლა რა ჭირს და რო გითხრას რომ ნუ რაღაცა პაჩიბნიკია ჩაშლილი
და შენ რო უთხრა რატო მეუნები მაგას, რატო გინდა რო პაჩიბნიკი ჩაშლიურა? აი კაცო, მე გაგერ დიაგნოზ გეუნები, ამას ეს ჭირს. ეხლა შენ გინდა გამოცვალე, გინდა ნუ გამო, გინდა გაითვალისწინე, გინდა არა. რეალობა არის ეგეთი. ჩვენ ეხლა სიტუაციაში რაშიც ვართ, ერთ-ერთი ძირითადი ძალის ცენტრი არის ჩრდილოეთით, მეორე ძირითადი ძალის ცენტრი არის სამხრეთით. ანუ არის რუსული ეგრეთ წოდებული რაღაცა ევრაზიული პროექტი, სამხრეთით არის ისლამური დიდი ტურანის პროექტი თურქეთის. Всё, ანუ მაგ ორ რაღაცას შორის ავარ გაჩხევი. როცა ახლა მე ვზივარ და გინდა ოცნების და გინდა ნაცების ვიღაცა სპიკერს უსმენ რა, აი ჩვენ ახლა რაღაცა ევროპის ნაწილი გავხდებით, ანუ მაგისი პრობლემა ზურამ ახარაძე კი არა, მაგის პრობლემა არის, უნდა გადაშალო ატლასი, დახედო გეოგრაფიას და მიხვდები რომ იმ ძალის ცენტრს თავისი გავლენის ზონის აქ გავრცელება არ შეუძლია. ეგ არის ასევე საბაზისო, ანუ შენ როცა ბევრი ძალის ცენტრი ეგ როგორი რკვევა, იცი? შენ სამხედრო ბაზა სადაც შეგიძლია ჩადგა, მოამარაგო და სხვა არ შემოუშვა, ის არის შენი გავლენის ზონა და საქართველოს პირობებში ჩვენ ქართულ ტერიტორიაზე რუსებს ახლა აქვთ ბაზები, ობიექტურად ეგრე არის. არც შენ, არც მე არავინ ეგ არ გითხა. ძალის პროექცირებას აქ ახდენენ, კავკასიონის ზღუდე გახრიტეს, ანუ აფხაზეთი და სამაჩაბლო მაგიტო აქვს წართმეული, რომ გადმოსასვლელები აკონტროლონ და მე ვერ ხედავ რომ რაღაც ამერიკელი მარინასები რაღაც დესანტირებას გააკეთებენ აქ და ბაზას გააკეთებენ და მაგად გაყრიან და აქ ამერიკული გავლენის ზონა იქნება. არა, ერთი მაშინ ესე დაგისვა. ანუ ეს არის ჩემი აღწერილობითი სურათი, რასაც უყურებ. ანუ ეს არ არის დამოკიდებული იმაზე ზურამ ახარაძეს ეს უნდა არ უნდა შენ გინდა არ გინდა არა მე სხვა რაღაცა ეს არის აი მოცემული მაგიდან მე ვისაუბრო პოლიტიკური პარტია ხართ ხო და პოლიტიკური ესე ვთქვათ გუნდი ხართ ხო და ამ პოლიტიკურ გუნდს შესაბამისად რაღაც განცხადებები აქვს ანუ რას თავაზობთ ხალხს ხო რაღაც ეგეთი ხო არა პოლიტიკური განცხადებები აქვს გაკეთებული და მაგას გეუნები და ამ პოლიტიკური განცხადებები არის ლაპარაკი რომ ხა ჩვენ ნუ ყოველ შემთხვევაში მოდი ერთი ეს განცხადება გავუშვათ თუ შეიძლება აი სალავიოვის გადაცემა ის განცხადება გავუშვათ და ზუსტად ცოტა ხნის წინადელი მარგარიტა სიმონიანთან ერთად რასაც ლაპარაკობს ზუსტად ორწამიანია თუ შეიძლება ამას გავუშვათ და მე დაუბრუნდეთ გადაცემას რა სომხეთის ხელისუფლებას გადავხედოთ იქნებ დაფიქრდნენ. მათ არაფერი აქვს დასაფიქრებელი. მე ვიტყვი ასე. სომხეთში არანაირი პრობლემა არ იქნებოდა, თუ 2008 წელს ჩვენ არ გავჩერდებოდით. ჩვენ რომ გადაგვესყიდა პრობლემა საქართველოსთან, ჩვენ გვექნებოდა სახმელეთო საზღვარი სომხეთთან და იქ იქნებოდა სულ სხვა ცხოვრება. არ იქნებოდა საზღვრები არც საქართველოსთან და არც სომხეთთან. ასეც უნდა იყოს. ასეც უნდა იყოს. აი ბევრად უარესი განცხადებაა. აა ხო და მე ბოლო განცხადება ერთ-ერთ ბოლო განცხადებას როგორ ფიქრობ შენ საქართველოს და რუსეთ შორის საზღვარი უნდა არსებობდეს თუ არ უნდა არსებობდეს? რავი, რაღაც უაზრობას მეკითხები, მე მგონი რატო უაზრობას უნდა არსებობდეს და ანუ ხო და აი ტიპები იძახიან რომ არ ვაფშე არ უნდა გაგვეკეთებინო, გადაგვეჭეგავინო. ბევრად უფრო უარეს რაღაცებს ამბობენ, ანუ ეს კიდე რბილი თემა არის, ანუ იქ ესეთები არიან ისინი. ესეთები არიან ისინი. ესეთები არიან, არის ზედმეტად პრიმიტივიზაცია. მე რო ეხა ჩავი. პრიმიტივიზაცია რას ნიშნავს? 300-200 წელია ეხა ურთიერთობა გვაქვს. რას ნიშნავს პრიმიტივიზაცია? მაგათ თანასწორუფლებიანად ელაპარაკები, მაინც ზემოდან გიდგებიან და შოვინისტური მიდგომები აქვს. თანასწორუფლებიანი ურთიერთობა საერთაშორისო ურთიერთობებში არ არსებობს. არავის შორის. როგორ არ არსებობს? არ არსებობს. რატო არ არსებობს? რატო? ნუ იმიტომ რომ საერთაშორისო ურთიერთობები არის მორევაზე. ნუ ძლიერის სამართალი მოქმედებს და ეგ არ არის მარტო. და ამიტომ რავქნათ ის. არა, რავქნათზე მივიდეთ. არა, ერთი წამით, ხო? უნდა დავაფიქსიროთ, ეხლა მე ხო ემოციურად რაღაცებში არ გადავდივარ, მე უბრალოდ ხსნი რომ აი მოცემულობა ესეთი არის. რავქნათზე გადავალ, კაცო, გეტყვი, ჩემი ხედვა როგორი არის, თუ ვინმეს ჩემი ვარიანტი არ მოწონს, უკეთესი შემომთავაზოს, ხო? ანუ ჯერ უნდა გაიგო აი რაღაც სხეული გაქვს და დაავადება შეგეყარა. სანამ დიაგნოზ სწორედ არ დასვავ, ხო, რაღაცა მკურნალობას როიწებ, თავს იზიარებ. ამიტომ სწორედ დავსვათ დიაგნოზი რა ხდება. და მე კი ბატონო, ვიმშელოთ მე და შენ რა არის ამის მკურნალობის საშუალება. რუსეთში როგორი სიტუაცია, იცი? ეხლა მაგათ ყველა საერთაშორისო სამართლის ნორმა ფეხზე დაიკიდეს. იქით ამხრიდან რომ ამბობდნენ რომ ეხლა სვიფტიდან გამოვრთავთ და სანქციებს დაუწერთ და ჩამოიშალენ, რავი არ ჩამოიშალენ.
კაი, ვიღაცა შეიძლება ცოტა უარესად ცხოვრობს. კი ბატონო, ცოტა ძვირი, ანუ ფეხზე დაიკიდეს ყველაფერი და აი სიტუაცია აქვს როგორ აი ობიექტურად რო ვთქვათ რა, ჩემი შენი სურვილი არა. აი უკრაინის ომი რო დამთავრდება და პრინციპში გასაგებია უკვე როგორ დამთავრდება, თუ გინდა მაგაზეც ვისაუბროთ. Და არ შეიძლება რომ დავიცადოთ და თავი არ ვიმოქმედოთ. შენ გადადიხარ უკვე რაუნდა ვქნა. არა, ხო. და მე ჯერ გეუბნები რა სიტუაცია გვაქვს. რუსები უდგებიან ეგრევე. აი ხა უკრაინა თუ გადაუყლაპეთ, ნუ ნაწილი მაინც და ნაწილს მოახვიეთ თავზე რომ არაფერ ნატოში არ შედიან და აი რაზეც მიდიოდა ომი, ეგ პოლიტიკურად გავიფორმეთ. აი მერე ეხლა საქართველოს რომ მივაყოლოთ ზემოდან. რავი, აი რა პრობლემა, ვინ რას გვეტყვის? Vin raz gaguica. Ara, mă pirikit getqui. Вообще схванари განცხადებებს აკეთებენ ეგ. Რავი, ეხა შენ რაც გავუშვი, შენ რაც გავუშვი, განცხადება, ეგ განწყობა, ხო? Ара, პუტინის მე გეუნები იმ ადამიანებზე, ვინც გადაწყვეტილებებს იღებს მართლა. ის იძახის, რომ ჩვენ პატივცებს სუვერენულ სახელმწიფოებს, დღეს ევროპაში აღარავინ აღარ არის ფაქტიურად სუვერენული დარჩენილი და სუვერენ ანუ კი, მოდი აი ეხა მე რო გითხრა შენ რომ ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს რომ მე პატივს ვცემ რაღაცა საზღურების ურღვევლობის პრინციპს და გაეროს წესდებას. ხო ეხა ერაყში გაეროს წესდები დარღვევით შევარდა, ვაფშე პრობლემა არ არის სირიაში არის. ანუ მაგ წესებს ყველა ამბობს რომ იცავს, მაგრამ ყველა არღვევს. ამიტომ მე ის კი არ მაინტერესებს ვიღაცები როგორ ფუთავენ თავის პოლიტიკას. მე მაინტერესებს რეალურად რა ხდება და რეალურად რა ხდება, იცი შენ რაც გაუშვი, მაგაზე მძიმე სიტუაცია კიდე უფრო. და მე რასაც აღუწერ, სიტუაცია არის ეგეთი. ხვალე, აი დაუშვათ უკრაინის ომი მორჩა, სადღაც გაიყინა ეგ ყველაფერი. რუსებმა აი რა გაიფორმეს, იცი რომ იქით ამხარე ნატოში აღარ შედის, აი რაღაცა დაუბომბეთ, ადამიანის ძოლები ბეტონში ავზილეთ, ხალხი გავწყვიტეთ და მივახციეთ იმას, რაც გვინდოდა რა. აი მთელი დასავლეთი ხო ამბობდა რომ აქ უფლება, აგერ ტანკის მუხლუხოებით დავამყარეთ რომ არა აქ. და აი მე მოტრიალდა აქეთ. ომის დროს ვერ მოტრიალდება ზურა მაგას გეუნები ზუსტად რა ვერ მოტრიალდება იმიტომ რომ თავარი მაგაზი აგებს ყველაფერს შენ უნდა მითხრა რატო ვერ მოტრიალდება ეგ ხო მაგაზი აგებს ყველაფერს მაგაზი აგებს თავის დღეს რასაც იძახის გინდა აფრიკული ქვეყნების თავიდან გამომდინარე რასაც ეუნება გინდა სამხრეთ ამერიკულ ქვეყნებს რასაც ეუნება და გინდა ჩინეთს რასაც ეუნება და ყველას ეუნება მაგას რომ დღეს მულტიპოლარული მსოფლიო ხდება და ყველა ჩვენ ყველა სუვერენული ქვეყნების უფლებებს დავიცავთ. ამაზე აგებს თავის სტრატეგიას. გია კიდერთ ხო? შენ გონია რომ აქეთ შემოტრიალდება? ზედმეტად დიდ მნიშვნელობას ანიჭებ შენ, რას ლაპარაკობენ პოლიტიკოსები, როცა მათ უნდათ, რომ რაღაცა შეფუთონ და გადააგორონ. რა თქმა უნდა მოტრიალდება კაცო. ანუ ძალიან უცნაურია ხა ჩვენი მაყურებელი ალბათ ელოდა რომ მე როგორც რუსეთუმეთ გამოცხადებულს უნდა მემტკიცებინა რომ რუსეთი არ არის საშიში და შენ უნდა გემტკიცებინა რომ საშიშია და პირიქით ვამბობ კაცო რუსეთი ჩვენთვის ეხლა არის ეგზისტენციალური საფრთხე ანუ ეგზისტენციალური საფრთხე საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საფრთხე არის რუსეთი და სიტუაცია გვაქვს ეგეთი აი მოდი მე ავხწერ როგორ მე როგორ ხედავ შენ შეგიძლია არ დამემართო რა მე სიტუაციას ვხედავ ეგრე. რუსები ახლა იქ ომობენ. ესე ომობენ, ისე ომობენ, რავი, არც ტანკები უთავდებათ, არც მოხალისეები, ერთ თვეში გაწვევის რაოდენობა აქვთ 25000 კაცი. ჩვენი ჯარი არის დაახლოებით მაგდენი. ანუ თვეში ემატება საქართველოს პლუს მინუს ჯარის რაოდენობა ყოველ თვე თან მოხალისეები. მიდიან კონტრაქტს ხელაწერ, მიდიან ომობენ. გასაგებია, ვიცი. ეგ არის რეალობა. როცა ეგ მორჩება ომის, ნუ აი მოდი ბისმარკის ცნობილ ციტატას მოიყვან. არასდროს იმდენს არ იტყუებიან, როგორც არჩევნების წინ, ომის დროს და ნადირობის მერე. ომის დროს ყველა იტყუება, რა უკრაინაც იტყუება, ამერიკაც იტყუება, რუსეთიც იტყუება. ანუ ეხლა რა განცხადებებსაც აკეთებს რუსეთი, იმიტომ რომ ომშია. შენ თუ მაგის იმედზე ხარ, ეგ არ არის შორშწრეტელი პოზიცია, მოდი გულწრფელად ვთქვათ ახლა რა. რუსეთი კი არა ნებისმიერი სხვა ქვეყანა რო იყოს. იმიტომ რომ რეალ პოლიტიკა, რეალური საერთაშორისო ურთიერთობები, ისტორია, აი ისტორიას ხომ უნდა გადავხედოთ, ხო? ეხლა ორი წელი რო გავა აქედან. ჩვენ აი ზურა ერთ რაღაცას გეტყვი რა. ჩვენ ჯერ ახწერ საფრთხეს, ხო? ცოტა ხანი. და თუ მკითხავ როგორ უნდა მოქმედოთ. მე რა გეტყვი. ბატონო, არა, ერთი წამი სხვა რაღაცას გეტყვი რა. ჩვენ ღირსეულად მოვიკეცით ეხლა
რომ ევროპიდან რო წამოვიდა ძალიან ბევრი უსამართლობები, დავდექით ისეთ პოზიციაზე, რომ ყველა მთელი საქართველოს მოსახლეობა, თუ მთელი არა, ნუ უმრავლესობა ამაყი იყო იმით, რომ რაღაც ჩვენი სუვერენიტეტის რაღაც პოზიცია დავაფიქსე. ესეთი რაღაცა, როდესაც ქვეყანას შენი რაღაც ტერიტორიები აქვს აღებული, იმას არ უნდა დაუფიქსირო, რომ შენ იმაზე ნაწყენი ხარ მაინც. Ანუ უნდა იქით უნდა ჩავიდეთ ვესტუმრო და დაუწყოთ ხვეწლამოდარა, რომ შენი ჭირიმე არ შემოვარდე არ დამბობო. შენ რაც გინდა ის უფიქსირე, კაცო. აი რა ტექსტითაც გინდა ის უფიქსირე, მაგას ვაფშე მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა როგორ არა? როგორ არა აქვს მნიშვნელობა? ალბათ შენ რას ელაპარაკები, თუ მნიშვნელობა არაფერს არ აქვს. გეტყვა ხო და გაგაშენე მერე. აი რას ელაპარაკები? მოდი გადავიდეთ ეხლა იმ ლოგიკაზე, მე რას ვხედავ, იმიტომ რომ ანუ შენ რასაც მეუბნები, ეგ ზურამახარაძეზე და იმაზე კი არ არის კაცო ალტინფოზე. საბაზისო პოლიტოლოგიის დონეზე არ არის სწორი. ნებისმიერ ვინც ერთად რა პოლიტოლოგია რაშუაში აქვს? Ну, მეცნიერება, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობა, თუ საუბრობთ საერთაშორისო ურთიერთობებზე, მაგას ხალხი საუკუნეებია სწავლობს და რაღაცა კანონზომიერება. 5 წუთის წინ მეონებოდი ეხა პოლიტოლოგიაზე მელაპარაკები და ვერ გავიგე. ვერო ჩადიხართ მაშინ რას ელაპარაკები? აა, მაშინა ღმერთმა ძალიან კაია, მოდი ეხა გადავიდეთ რა ხედვა გვაქვს ჩვენ, რა უნდა აკეთოს ეხა საქართველოს. ჩემიაზე უხერხულიც ხო არ არის ცოტა მაინც არ გეუხერხულება რომ დღეს მოსკოვი რუსეთს ჩადიყარ და რაღაცაზე ლაპარაკობთ ეს არ არის უხერხული? როდესაც ამდენი ხნის განმავლობაში ტერიტორიების თარტმევის შემდეგ დიპლომატიური ურთიერთობა გაწყვეტილი გაქვთ თან ამ ომის შემთხვევაში სანქციები მათთვის არ დაგვიწესებია მათილ ტოვილები მივიღეთ ზურგში დანა არ ჩაგვირთყია კიდე ჩვენ უნდა დაგვარტყან აკეთ კაცო და ეს შენი ემოციების ფეიერვერკი არაფერს არ არის მართო ლაპარაკი ემოციების მართო არ არის კითხვა ხო დამის მოდი აგი გიპასუხე ფაგიხსნი იმიტომ რომ სინამდვილეში მანდ არაფერს ანერვიულო არ არის კაცო რაზეც ჩვენ საუბრობთ ეგ არის პრაგმატული ცივი ანალიზის საგანი ეგ არაფერი მან სანერვიულო არ არის მოდი ხა აგიხსნი როგორ არის სიტუაცია პოლიტიკოსი ხო ანუ არის ძალიან კონკრეტული პროფესიის ადამიანი პოლიტიკოსი რომელიც ცდილობს რომ თავის ქვეყნისთვის რაღაცა გააკეთოს იმან რაღაცა მე ესე რაღაც ეგრე კი არ უნდა მიუდგეს კაცო უნდა მიუდგეს ცივად იმიტომ რომ ეს პოლიტიკოსებს ძალიან ბევრს არ ვენდობი და ამიტომ რა ვქნა ჩემი ქვეყანა ვანდო ისეთ პოლიტიკოს ვისაც არ ვენდობი იმას არ უნდა ანუ ხო არ ვისაც ვენდობი ეხა მე მაგალითად ისე ხმა მაგითო მე მაგალითად ისეთ ადამიანს დღეს მე ჩემი პირადი აზრია რა მე ისეთ ადამიანს დღეს არ მოვიწონებდი ყველაზე რბილად რო ვთქვა პოლიტიკოს რომელიც ეს უთავმოყარეოდ ჩემი აზრია რა ადგება ჩავა მოსკოვში და კიდე რაღაცა ხვეწნას დაუცხებს მაგათ ცოტა ხანი რომ მოვიჩადოთ არ შეიძლება შენ ვაფშე რო გეკითხა ჩემთვის მე იქ რაზე ჩავდივარ ვეხვეწები არ ვეხეწები რაზე ველაპარაკები ჯერ ერ გაგერკვია და მე რე გამოგეცხადები უთავმოყარე ადამიანი არა უთავმოყარე მე პოლი კონკრეტულად ჩემზე არ უძახი კაცო არა ნუ გასაგებია ხა რაც იგულისხმედა ეგ სინამდვილეში არის ძალიან არასწორი მიდგომა, იმიტომ რომ ჯერ გაარკვიე მე იქ რას ვაკეთე. იქნებ ჯობია რომ დავიცადოთ. და თვითონ გადმოდგან პირველი ნაბიჯი. გია. მოდი რა, თუ კითხვას უსვამ ადამიანს, ცივილური დიალოგის ფორმა იმაშია, რომ პასუხის გაცემის საშუალება უნდა მიცემ. არა, პასუხს ხო გაეცი და კიდე გასცემ მილიონჯერ გასცემ. კაი, გაეცი. კარგი, აჰა, გაცალე, მიდი. აი, რამდენი ხანიც გინდა ვილაპარაკოთ, ვილაპარაკე. ოღონდ მაშინ მაშინ გაზაირჩი რეალ პოლიტიკა თუ პოლიტოლოგია თუ ძალაზე ალაპარაკი თუ რეალ პოლიტიკა და პოლიტოლოგია სხვადასხვა რამ გქონია არ ვიცი მე არა ვარ პოლიტიკოსი რა მე ვიცი ის რომ ექსპერტიზას გავიგე ხო და აი ზუსტად მანდ მივდივარ მოდი ახლა აგიხსნი და შენ ცოტა ხანი მაცალი შენ უდგები როგორც ხელოვანი ადამიანი იმით რასაც გრძნობ გრძნობები თუ პოლიტიკოსის პროფესია არ არის გრძნობების სფერო. ეს არის ცივი, პრაგმატული დათვლების სფერო. მაგალითად. რო დაითვალეს, იმიტომ ვარ მაგარ დღეში ამ დღეს პოლიტიკოსებს. კი, ცუდად დაითვალეს. მათ შორის აი ქართული პოლიტიკა ეს 30 წელი. იქნებ ქვეს ცუდად ითვლით. აი არ მაცლი.
მე უნდა ვთქვა, როგორ ვიცი. შენ როგორ ისე გაკიცი, რომ მე ვარ მართალი და სხვა გამორიცხული ყველა ვარნაჩი შენ ხარ მართალი? იმ სიტუაციაში, რომ დღეს აუცილებლად. არა, კი ბატონო. ბოდი ბოდი. ხო მითხარი, რომ პასუხს გაგაცემ? ბატონო, აი ბოლო ბოლო იმას და აუცილებლად შენ ხარ მართალი იმაში, რომ დღესვე უნდა რაღაცაზე ველაპარაკოთ რუსებს, ხო არ ჯობია ამას, რომ დავიცადოთ, მოვლენებს დაველოდოთ და მერე მივიღოთ გადაწყვეტილება. მაგას ხო მესამეჯერ მეუნები და პასუხს ვერ არა, სამჯერ მითხარი უნდა დავიცადოთ, ხო და? კაი. მოდი ახლა აუხსნა. კაი, всё, კაი. სინამდვილეში პოლიტიკოსის პროფესია არის ცივი პრაგმატული გათვლების პოზიცია, ისევე როგორც აი ქირურგს თავის პაციენტის მიმართ რა დამოკიდებულება აქვს და შინაგანი რა ბობოქარი გრძნობები აქვს, შეიძლება ვიღაცა მანიაკი მოუყვანონ. მარა რო ქირურგი იქ უნდა დადგეს და მიუდგეს, ისე როგორც პროფესიონალიზმი მოითხოვს. მე მესმის, რომ ხელოვანისთვის ეს რთული გასაგებია, მარა ჩემი აზრით 30 წელია საქართველოს იმიტომ არის ესეთ კატასტროფულ მდგომარეობაში, რომ ყველა აქ პოლიტიკას მართავდა აი ბობოქარი გრძნობების რაღაცა კორიანტელით. და მე რას ვაკეთებ აგიხსნი რა? მე როგორც მინიმუმ ვარ გულწრფელი ჩემ ამომრჩეველთან და ვეუბნები ხალხო რო იცოდეთ ეს არის ჩემი გეგმა, ამას ვაკეთებ, ამ თუ გინდათ რომ აი ეს გამოვიდეს, ეხა არჩევნები იქნება, მოდით მომეცით ხმა. შენ თუ არ მოგწონს ეგ რაღაცა ჩემი პოზიცია, არ მოხვალ არჩევნებზე და არ მომცე ხმას. მაგას ქვია არჩევითი დემოკრატია და მე მგონია რომ სწორი მიდგომა არის ეგეთი. არ შეიძლება ადამიანმა რაღაცა იაფირისტოს, რაც მიაჩნია სწორად, ის უნდა პირდაპირ უთხრას ხალხს რომ მე ამას ვაკეთებ და თუ პარლამენტში მოხდი, უფრო მეტად მაგას გავაკეთე. ეხა გადავდივარ გეგმაზე და რა გვაქვს გასაკეთებელი. მე რო აღწერე ეს სიტუაცია, რომ დაწቀებულია ფაქტიურად ახალი ცივი ომი, რომელიც შეიძლება სოფლიომამდეც მივიდეს, ან მე არ ვლაპარაკობ სოფლიო ექსპერტები. მაგ სიტუაციაში ვინ ეხა რას ლაპარაკობს, ეგ კი არ არის მნიშვნელოვანი. შენ უნდა უყურო, ვინ რამდენ იარაღის წარმოებას იწყებს, ვინ რამდენ ჯარის მობილიზებას იწყებს, ანუ რუსეთი ემზადება დიდი ხანგრძლივი ომისთვის და მისი გათვლა არის პოსტსაბჭოთა სივრცეზე. ეგ რო ვიცი, ჩემი ხედვა მანდ არის ეგეთი რა. სანამ ეგენი უკრაინასთან ომობე და სანამ არ გამოუნთავისუფლდათ რესურსი, ნერვები, სიტუაცია, მაშინ მაგათთან რაზეც შეიძლება მოლაპარაკება, ომი რო დამთავრდება, მაგის მეათეზე არ შეიძლება მოლაპარაკება, იმიტომ რომ საერთაშორისო ურთიერთობებში რეალ პოლიტიკის სკოლის ასე ვთქვათ პოსტულატებიდან გამომდინარე, როცა ესეთი მრავალპოლარული სისტემა არის, მან თავარი არის ძალა. ამიტომ მე ვამბობ, რომ ჩვენ რუსეთის როგორც ერთ-ერთი ძალის ცენტრის გავლენის ზონაში მოხვდებით იმის მიუხედავად, მე რა მინდა, შენ რა გინდა, ბიზინა ივანიშვილს რა უნდა, მიხეილ სააკაშვილს რა უნდა. ანუ ობიექტური გარემოებები ლაგდება ეგრე. რახან კოლექტიურმა დასავლეთმა უკრაინის სრულად შენარჩუნება ვერ შეძლო, უფრო შორს, უფრო ძლიერად მისადგომ რაღაცას ვერ დაიჭერს. ამიტომ ჩვენ აი მანდ როგორ არის ეს ზურამახარაძეს ეს უნდა, ზურამახარაძე ვაფშე რა უნდა, რა მნიშვნელობა აქვს? ჩემი პროგნოზია, რომ აი ეგეთ შარში მოხვდებით და მაგ სივრცეში როგორ მოხვდებით, აი მაგაზე ზეგავლენის მოხდენა შეგვიძლია. რა სტატუსით მოხვდებით? ხო, მაგრამ ეხო რა შინაარსით? ზურამახარაძის პროგნოზია ეგ და მეტი ხო არაფერი არ არის რა. ვინც ჩემ პროგნოზ ემხრობა? ხო, მაგას გეუბნები. ის მოვა და მომცემს ხმას. ეგ არის პოლიტიკის შინაარსი. მე როცა იქ ჩავდივარ, რაზე ველაპარაკები გიხსნი? აი თუ გაინტერესებს მაგალითად ჩვენ რო რუსეთში ჩავდივართ და საექსპერტო საზოგადოებას, პოლიტიკოსებს, ჟურნალისტებს ვესაუბრებთ, ჩვენ ვესაუბრებთ ეგეთ რაღაცაზე, რომ ჩვენ სინამდვილეში საქართველოში არა ვართ ყველა აი იმ სიგიჟეების მომხრე, რაც არის დასავლეთში. ანუ ეს რაღაცა იდენტობის პოლიტიკები თქვენზე შეტევის ისა და ჩვენ ვართ ისეთი ხალხი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იმის თქვენ ვართ, ხო? მე საერთოდ რისი მომ მე ყოველთვის ვეუბნები, რომ მე ვარ პრო ქართული ორიენტაციის, ანუ მე ვაძლევ გაგახარა ღმერთმა, რაც საქართველოსთვის კარგია. და ჩემთვის რა ეს არის, ეს ღირებულებებია. თქვენში ეხა რო მუსირებს აზრი, რომ მან უნდა ტანკის მუხლუხოთი შევარდეთ და ქართველებთან ლაპარაკს, აზრი არ აქვს, მაინც გადაულით და დივიზიები მოაგვარებენ მაგ პრობლემას, მაგათ რა უნდა ველაპარაკოთ? მე რო ჩავ ეგეთი განწყობა ამის მერე ყველაფერის მერე რაც ეხა ჩვენ მაგითვის ზურგში დანა არ ჩაგვირტყია და რუსების პერსპექტივა, ანუ რუსები თვლიან რომ ჩავარტყით ზურგში დანა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ეგ მართალია. მე გეუბნები რომ პოლიტიკოსი რო ჩადის იქ ჭეშმარიტებას კი არ ამტკიცებს, შეუნდა მიხვდე რომ იმის ტვინში ეგეთი რეალობაა.
და შენ იმას გინდა აგინე, გინდა აფურთხე, იმის ტვინში როგორი რეალობა თუ გინდა აგიხწერ. ხო გაინტერესებს, აი რუსის ტვინში როგორი რეალობა. Როგორც ჯერ ერთი საბჭოთა კავშირის დანგრევა მაგათთვის არის ტრაგედია და ყველაზე მეტად ვინც იყვირა, რომ მაგათთვის სასიცოცხლო აი საფრთხის მქონე მხარის, ანუ ნატოს ალიანსი, რომელიც მაგათთვის არის სასიცოცხლო მტერი, მაგათ მხარეს გადასვლაზე ყველაზე მეტად ვინც იყვირა, ქართველები იყვნენ, სააკაშვილს უყურებენ როგორც ჩვეულებრივად კონკრეტული ადამიანის აქ მაგისი მამობილი რო იყო იქ მაკეინი იმის სტავლენიქს თულიანო რა თქმა უნდა მე არ ვეთანხმები აგვისტოს ომი კი სააკაშვილის იდიოტობების გამო შეგვეტენა მარა კი მაგათ ეგენ შემოვარდნენ მარა მაგათი პერსპექტივით ეგრე კი არ არის იმას რო ელაპარაკები იქ ვიღაცა ან ძალოვანს ან პოლიტიკოს ან ჟურნალისტს იმის ტვინში ეგეთი რეალობა არის და იმის ტვინში ძალიან კარგად არის უკვე გაправებული შენთან რატომ და შემოვარდეს, იმიტომ ამბობს. აი უკრაინა რატო აუზილეთ, იცი ბეტონში და რატო მე არ გონია, რომ ეგენი შემოვარდებიან რა. აგი, გავიგე, შენ არ გონია, მაგრამ არ გონია და არც არის ეგეთი პოლიტიკური მოცემულობა, რომ შემოვარდებიან სადმე. ისედაც თავისი გაჭირვებია ზურა. თელი ქვეყნი, თელი 20 მილიონიან ქვეყანაში შევარდნენ. შევარდნენ. გადასობით 1000 ადამიანი დახოცეს და ვაფშე არც გონორი დაკლებიათ, არც რამე, არც იმას ამბობენ. ყველაფერი სუვერენიტეტზე აგებული პოლიტიკით. არც იმას ამბობენ. თვითონ გადატეხა ყველაფერი. ხო, საჩემო არგუმენტს ამბობ. ანუ იქ თუ გადატეხა, აქ რატო არ გადატეხავს? ხო, აი, იმიტომ არ გადატეხავს. აი, მაგია მოხდება. მოწყლადია დღეს და იმიტომ ისედაც სოფლიოს თვალში არის იგნორირებული, ხო? ფეხზე კიდია სოფლიოს თვალში. აღარ კიდია, ზურა ეგრე არ არის. მაშინ რა გამოიყვანეს? ისუ იძახის რომ მოდი დავილაპარაკეთ, დამისდებ, დავილაპარაკოთ, დამელაპარაკეთ. განცხადებები მოგისმენია. დამელაპარაკეთს რა. მოკლედ მე არ მგონია შე რო შენ კაცო მივიყვანოთ ეხა არგუმენტი ხო თქვი მოდი პასუხი გავაკეთე იმიტომ რომ შე რუსეთი შე როგორც კი უკრაინასთან მორჩება შემოვარდება ხო ესე თუ გავაგრძელეთ როგორ გავაგრძელებთ გაჩურმებულები ხო და მოდი ეხა აი კითხავს რომ ისო თამასულები რა როგორ ვაგრძელებთ და ძალიან კონკრეტული მესეჯები მოდის იქიდან 3+3 ფორმატია სადაც აზერბაიჯანელები და სომხებიც კი ზიან და ერთმანეთს ელაპარაკებიან თურქები ზიან, ირანელები ზიან და რუსები. აი ხალხი ვისაც ერთმანეთთან ზოგს ომი აქვს, ზოგს ძალიან დაძაბული ურთიერთობები და კავკასიის ბედს წყვეტენ. და ერთადერთი ტიპები, რომელიც ასე პოზაში ჩავდექით და ვთქვით, რომ ჩვენ ევროპული მომავალი გვაქვს, თქვენ არ დაგილაპარაკებთ, არ მონაწილეობთ. არა, ეგ სხვა რაღაცაა, ზურა, შენ ეხლა სხვა რაღაცას მეუნები. სხვა რაღაცას გეუბნები, სხვა ფორმატის, აბსოლუტურად სხვა რაღაცას გეუბნები. ევროპული ფორმატი არა, ეგ მოდი დაუშვათ რა მაშინ ამათი პარტიის განცხადება კონკრეტული, რომელიც არის და მე ვილაპარაკობ. მე გეუბნები ევრაზიული. აი რომელიც არის ისა რა რუსეთის ბაზებთან დაკავშირებული განცხადება რა. რა ვიცი ეს მე რუსების ბაზებზე ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვიდა დარწმუნებული. ხო. ანუ ეს ნიკოლო შე რომელიმე პოლიტიკური ძალიდან გაგიგია, რომელიმე თქვას, გაგიგია ჩვენ რაღაც ნეიტრალიტეტი, რუსეთთან დიალოგი, ეს რაღაცა სხვადასხვა რეალური თუ გაცვეთილი ფრაზები, მაგრამ ჩვენ ალტინ ხო კონსერვატული მოძრაობა ვიძახით, რომ ჩვენ ვართ მომხრე რუსეთთან სამხედრო სტრატეგიული ურთიერთობის. ესმის. კანცელარია დუჟანი ალტინფოს всегда говорит минито, что отношения с Россией мы хотим военные отношения с Россией. Вот это разница консервативной движения и... Что значит военные отношения? Чтобы российские войска здесь тоже прибывали. У нас вообще никаких проблем в этом нет. აი მოკლედ მე ჩემი აზრი ესეთი არ ზურა ერთი წერა კი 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 მართლა გაიგე მაგრამ ერთ რაღაცას ჩემაზე ვიტყვი რა ჩემაზე ვიტყვი რა მე მგონია ერთი წამ მეცხო შემილია რაღაც ორი სიტყვა ჩავარქვა რა დარწმუნებული ხარ რომ ეს ციტატები არ არის დაჩეხილი და სრულად მოიგააჩვენე რაც იქ თქვა რაზეა საუბარი რა თქვა იმაზე ვლაპარაკობ მე ხაცი ვაენე ბაზი გრუზიი ხო თქვა ეგა ხო არ მეშლება ადამიანი მანამდე რაღაცას რო ამბობს და მე რაღაც ამბობს იმას რომ მოჩეხავ აზრი იკარგება და თუ გაინტერესებს რაზეა საუბარი აგი აი მე დავჩეხე ეს გადაცემა კაცო რა რაციდო ის ნიშნა კონკრეტული რაღაც არის ხაი კოკაროდგას მაგალითად რაღაც შავმა ის რაღაცა რაღაც ოცნაური მაგათ რა ჩეულებრად დაჩეხეს და მოდი აი აგიხსნი კაცო რაზეა საუბარი ხო ან მე აგერს გიზივარ და შემილია რომ გაგარკვიო არა არა რა არის ზურა ერთი არა ერთი წამი მაინც ესე იგი არ გაინტერესებს არა
მარმა ინტერესებს ხო და მაგით მე რას გეუნები იცი რომ არ შეიძლება როდესაც მე ჩემი აზრით გეუნები და ამას მე ხვდები როგორც არაპოლიტიკოსი რა არ შეიძლება რომელიმეს მხარე გვეჭიროს რა ან ერთის ან მეორესი რა იმიტომ რომ მეორეს ვიხდით მტრად საერთოდ რაღაცაზე აქვს საუბარი მეორეს ვიხდით მტრად არა მე და საუბარი და მაცალე და აგიხსნი კაცო რაზეა საუბარი როდესაც პარტია კონსერვატიული მოძრაობა დაარსდა ჯერ კიდე არაფერი რომ მიარიყო დაწყებული 2021 წელს შემოდგომაზე თუ არ მეშტება მაშინ აი მე გამოვედი და პირდაპირ ეგეთ ტექსტი თქვი რა ძალიან ბევრი იყვირეს და იმისი გამეორება უბრალოდ რაღაცა ნაწილები მომძრალი აქვს და ვერ ხვდება ხალხი რა ზარ ტექსტი არის ეგეთი რა ჩვენ თუ გვინდა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ანუ აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნება და მაგაში ვაჭრობა გვიწევს რუსეთთან და ის უნდა გავცვალოთ მაგაში რომ რუსეთის სამხედრო ობიექტები საქართველოს ტერიტორიაზე დარჩება, აი რაღაცა გაცვლა ხო არის, ვაჭრობა წავიდა, ხო? აღარ ვამბობთ რომ აღარა ვართ თქვენი მტრები, აღარ მივდივართ ნატოში, გვინდა თქვენთან მოკავშირეული ურთიერთობა, ხო? იქიდან აუცილებლად დადგება საკითხი ეგრე, რომ მე მაგალითად ცხინვალთან და მე მაგალითად იმასთან რა ქვია, სოხუმთან მაქვს სამხედრო ობიექტები და თქვენ რა გონით ხე მაგას გავიყვან და ერთ-ერთი თემა, რასაც იქიდან მოგთხოვენ იქნება რომ ეგ ბაზები მან უნდა დარჩეს. სხვა ვარიანტი იმისი რომ ჩვენ რუსეთთან მოლაპარაკების გზით ტერიტორიები არა. თუ მაინც შემოგვივარდებიან რა, რაღაც გვევაჭრებიან, შემოვარდნენ მაშინ და იყონ რა. ეცადა. ანუ მე ვამბობ სცენარზე, როცა ხდება არა შემოვარდა, არამედ მოლაპარაკება. მოლაპარაკება ყოველთვის არის ვაჭრობა. ანუ და ვაჭრობის თემაში მე ვამბობ რომ თუ აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნების სანაცვლოდ მაგისი ფასი არის სამხედრო ობიექტები, რომელიც უკვე აქვთ ისედაც და ვერავინ ვერ ამიხსნა, რანაირად აღარა აქვთ, ანუ რანაირად ვყრით მაგიდან მაგ ბაზებს, ვერავინ ვერ ამიხსნა და მაგ ბაზების სტატუსის გაფორმება თუ არის მაგისი ფასი, რომ აფხაზეთის სამაჩაბლოს ინტეგრაცია მოხდეს საქართველოში, მაგ ფასად მე თანახმოვარ და ყოველთვის მაგას ვამბობ ხოლმე. ზლივს გაყვანილი ბაზები უკან შემოვაყვანინოთ, კიდე გონიოშის დავაყენებინოთ მაშინ და იქ ხას. ანუ გაყვანილი სადაც დგას კაცო ის ბაზა იქ სადა გონიოში? გონიოში არა, ჩვენი ტერიტორია არ არის ცხინვალი და აფხაზეთი? ცხინვალი და აფხაზეთი არის. მერე მან რუსული ბაზები დგას, არ იცი? და რა ვქნათ ეხა ამიტომ? ხო და თუ ვაჭრობა მიდის. აი, მაშინ მოდი ესე დავაყენოთ. და ვაჭრობა თუ მიდის, აი. ანდროს ამერიკელებმა რო გითხრან რომ თუ იმათ იქ ბაზა აქვს. მაგ მოდი მაშინ მე აქ დამაყენებინე და აღმოსავლეთ საქართველოსში ბაზა. ნატოსი? მაშინ რა ვქნათ? გავწყვიტოთ ეს საქართველოს შუაში? შეუძლიათ ამერიკელებს აქ ძალის პროექცირება სამხედრო? შეულია თუ არ შეულია? ეგ ამერიკელებმა იციან რა. თუ არ შეუძლია, შეგიძლია თავისუფლად დაგზავნო. თუ ძალის დემონსტრირება შეულია, კი? ამერიკელებს საქართველოს ტერიტორიაზე სამხედრო ბაზის შენახვა და ლოჯისტიკა და დაცვა არ შეუძლიათ, მაგიტო არ აგვაქვს ბაზა. რო შეეძლოთ? მე რატო 773 ბაზა აქვს და საქართველოსში ვერ გააკეთებენ ბაზა? სადაც დაცვას ექვემდებარება, იქ არ. არა, რო გითხრან ეგეთი რამე, აი დაუშვათ, გითხრეს ესეთი რამე, რომ თუ აფხაზეთში რუსებს აქვს ბაზები, მოდი ჩვენ მაშინ აქეთ გვექნება ბაზები. რატო? მერე ფოტგურკება ბათუმში მოგთხოვოს და იმან იმაში. რატო ნერვიულობ? არა, ნერვიულობ, იმიტომ რომ სანერვიულოა. სანერვიულო არის ეგრე კი არა, უბრალოდ ემოციები. სანერვიულო არის, რომ ეგ არის მე რაც მოვყევი, ყველაზე რეალისტური და შესაძლო სცენარი ყველა სხვას შორის, როგორ შეიძლება მაგ ტერიტორიების დაბრუნება, იმიტომ რომ სხვა სცენარებში ტერიტორიებს კი არ ვიბრუნებ, იქით კარგავთ. მე პირიქით გონია. მე პირიქით გონია. ნუ შენ ეგრე გონია, შენ გაქვს რაღაცა. შენ ესე გონია. ავიგე, ამიტომ არსებობს არჩევნები და ვისაც ჩემნაირად გონია, მე მომცემს ხმას, ვისაც შენნაირად გონია, ავი მიცემს ქართულოს ცნებას ხმას. ქართულოცნებას რა ჯერ ისეთი მე ქართული ოცნება რატო დამაკავშირე ქართულოცნებასთან გავაკეთე? რა შენ რა სწავლაპარაკო ეგ პოლიტიკური პოზიცია არის ქართულოცნებას? ქართული ოცნების პოლიტიკური პოზიცია კაკრას მომწონს საგარეო მის კუთხით რა და მოსახლეობის უმრავლესობის პოზიცია და ეს არის აი პირველ რიგში საქართველოს დღევანდელი პოლიტიკური პოზიცია აგერ ამაკ ჩამოწერილი ყველაზე ძალიან დრას დღეს ჩემი აზრით საქართველოს ჭირდება არის მოთმინება და დრო თავისით გამოაჩენს რა უნდა უქნათ და როგორ უნდა უქნათ. თხილი პოლიტიკის გატარება აუცილებლად და არა ესეთი რა ქვია ფსიქოზური რაც 30 წლის განმავლობაში წინა რევოლუციურ პერიოდებში ხდებოდა და დიდ დროში ფიქრი. იქნებ შენ ჩვენ თავსაც დაუსვათ შეკითხვა ხანდახან რომ იქნებ ჩემი პოზიცია არ არის სწორი.
იქნებ შეიძლება სხვისი პოზიცია არის სწორი და შეაჯამ სხვასთან ერთად იმის პოზიცია. ეხო ზოგადი საუბარი, ანუ ვიღაცამ უნდა მითხრას არგუმენტი. მე თუ ამ არგუმენტს ჩავთვლი რომ მე გეტყვი არგუმენტი, აბა რა არგუმენტი გითხრა? ხო და ეხლა როცა ვკამათობთ, შენ მეუნები რომ არა კაცო აქ როგორ შემოواردება, მაგი როგორ მოხდება და ეხლა არა ჩემს არგუმენტი. ისტორია გვაჩვენებს რომ რუსები ძირითადად თუ წინასწარ მოლაპარაკებას ვერ ახერხებ, მაგალითად როგორც ბელორუსმა მოილაპარაკა და რაღაცა თამაშის წესებზე შეთანხდნენ, ყველგან თავის გარშემო პრობლემას აგვარებს სატანკო დივიზიებით. ძალიან შტერული პოლიტიკაა, ძალიან უხეში, ძალიან არაპრაგმატური, მაგრამ რუსეთი არის ეგეთი. ისტორია არის. მერე მეორემაც წინასწარ მოილაპარაკა, მაგრამ არ დაიცვის რუსებმა ეს მოლაპარაკება რა და 200 წელი გაგუკეთეს უკან ყველაფერი რა. ანუ შენ უფრო კარგად მოილაპარაკებთ და თქვენ ეგ არის ამბავი? რაღაც რაღაც ამბავს ცოტა უნდობლობის ბერძენიშვილის პოზიციას იზიარებ რომ ერეკლეს შეეშალა? არა, არ შეშლია პირიქით, კაცო. შეშლია და თუ ერეკლესი არ შეეშალა. რუსები არიან ეგეთი ამბავში რომ გადაგაგდებენ. ყველა ვარიანტი შეიძლება თავისას მიაღწევენ. ერეკლემ თუ ეგ ვერ დათვალა, ანუ შეეშალა, ხო? არა, დათვალა თუ არ დათვალა რა? ნუ შენი პოზიცია მაგას გულისხმობს. ერეკლეს არ ყოდა წინ მაგალითები და თქვენ გააქვთ საქმეც მაგაში. ერეკლეს, ერეკლეს დამიჯერე რომ ჩემზე და შენზე უკეთესმოდა პოლიტიკა, ზუსტად ეგ რეალ პოლიტიკა, იმიტომ რომ სპარსეთის კარზე იყო გაზდილი და ძალიან კარგად იცოდა რეალობა როგორ მუშაობს. მე ძალიან შეიძლება რუსოფობიისგან რა თქმა უნდა. არა, ფობიას კაცო, მოდი რა, ნუ გავხდივართ თემებზე, იმიტომ რომ დაეკარგება ხალხის არა, აი, მე რა რისი გამგრძელებელი ვარ, იცი? რა ხაზის ჩვენი ქვეყანა ეგზისტენციალური საფრთხის ქვეშ რო არის და ან დიდი ტურანის ფარგლებში გადაყოლაპავს ქვედა მეზობელი ან რუსები შემოواردებიან ტანკებით გადავივლიან, მე ვთვლი რომ რაც უფრო დროზე დავიწყებ გავიგე, მაგრამ მე რა მგონია ხო, მე იმას ყვები და მოდი მაცალე მე რა მგონია როგორ ვთვლი და ჩემ ლოგიკას ავხსნი, შეიძლება მე არ დაეთანხმო ხო? ნუ ამდენი ხანი გაცადედე ორი სიტყვა მეც მათქმევინე რა, შე ახო შეიძლება რატო არ მგონია? აი ორ წუთში დავასრულე. რატო არ მგონია? ორ წუთში დავასრულე და შენ ლაპარაკებ რა ხმას არ ამბობ რა. კაი. მე ვთვლი რომ ერეკლე 100%-იანი იყო ყველაფრის მიუხედავად რაც მოხდა და ზუსტად იგივე პრაგმატული ამბებით უდგები ეხა მეც რა. მეც ვთვლი. ანუ ერეკლე როგორც უდგებოდა ეგრე უდგები, დავით აღმაშენებელი 20 წელი ხარკს რო იხდიდა. კი ბატონო. აი ვიღაცა რო გამოსულიყო და აბა მაგათმა ჩვენ რაც გვიქნეს, ღირცებით არ უნდა. არა, ისეთი ობიექტური სიტუაცია იყო რა, ხარკი იყო გადასახდელი და. კი ბატონო, კი. აა მე თუ შეიცვალა სიტუაცია, მე მოიქცეთ სხვანაირად და მე დავით აღმაშენებელის და ერეკლე მეორეს ჭკვიანი პრაგმატული ხალხი მგონია და როგორც ეგრე უდგებოდნენ, ისე უდგები მე და ვინმეს თუ ეხა ემოციების კორიანტელი უნდა დააყენოს და თქვას რომ რაღაცა, ნუ ბაზარი არა. ისე როგორ ერეკლესავით და იმისავით უდგები ემოცი რა შუაში არ არის ხა მართლა ემოციები ის ამბავი, რასაც დღევანდელი გადაცემა ქვია. მე გეტყვი რატო არ მგონია რა. მე შენ ტექსტს ემოციებად. მე გეტყვი რატო არ მგონია რომ შემოواردება ან თურქეთი ჩვენთან ან ჩვენ ვართ იმპერიების გზაჯვარედინზე, ხო? ერთი ვერ შემოواردება, იმიტომ რომ მეორეს უყურებს შიშს, მეორე ვერ შემოواردება, იმიტომ რომ თუ სწორად ვიმოქმედებთ, ვერც ერთი ვერ შემოواردება. ვერ გაიყოფე? რატო შემოواردებია? რა რატო გაიყო? რა აზრი აქვს გამაგებინე რა? 1921 წელს რატო შემოواردა თურქეთი აჭარაში და რუსები დანარჩენ საქართველოში? რა, ვერ გაიყოფდნენ? რავი, იგივე ლოგიკაა. ერთი და იგივე რეალობაა, ეხლა. რა თქმა უნდა, არაფერი არ შესვლა. შენ გონია რომ ეხა 21 საუკუნე როა რამე სხვა ლოგიკით მოქმედებენ დიდი ქვეყნები, რამე შეიცვალა? არაფერი, ზუსტად იგივე ერთმანეთის ჭამის პრინციპი. აი 1921 წელს რა სიტუაციაც იყო, 1650-იან წლებში რა სიტუაციაც იყო. ანუ ადამიანები არ იცვლებიან. ადამიანები ფუნქციონირებენ ერთი და იგივე კანონები, ჩვეულებრივად ეგ კანონები ცნობილია და ვინც ამ ისტორიას არ სწავლობს, ვინც იმის იმედზეა რომ ეხა 21 საუკუნეა ეგრე როგორ შეიძლება რა შეშია ეხა, მაგრამ ეგრე შეიძლება ირანი შემოواردდეს, ხო? და თურქეთი შემოواردდეს და ისიც შემოواردდეს, ყველაფერი შეიძლება ესე ვთქვა. აი თურქეთი მაგალითად სირიის ჩრდილოეთში ირანი ნაკლებად ძლიერია, ვიდრე თურქეთი. ეხა სირიის ჩრდილოეთში არის შევარდნილი. უზარმაზარი ტერიტორიები დაკავებული, არაფერი არც საერთაშორისო სამართალის ფეხზე დაიკიდა, თავისი მოკავშირეების ფეხზე დაიკიდა, ლამის იქ რაღაც ეთნიკურ თემებზე ძალიან აწובה ქურთებს, კაცი შვილი პასუხის გამცემი არა, რავი, ეხლა საქართველო რითი არის ეგეთი განსხვავებული, რატო გონია რომ რაც ყველა სხვაზე მოქმედებს კანონები, შენზე რატო არ მოქმედებს? რა ჯადოა კაკაურობა ეს? მაგრამ ზურა
მე მგონია რომ ცოტა რაღაცნაირად რა არის შენ შენ მოსაზრებებში აზედ მეტებ მგონია რა იცი რატომ მგონია იმიტომ რომ ეხა მაგ აი მახსოვს მაგალითად შენ მაგის იმედზე იყავი და მე უფრო მახსოვს მაგალითად შენ იძახტი მე ნახე შენი ვიდეო ნანახი მაგ სადაც იძახი რომ აუცილებლად 1000%-იანი მაიდანი მოხდება და ჩვენ უნდა ვიყოთ ზუსტად მოხდა მაიდანი მაიდანი მათ შორის რატო არ მოხდა იცი გაინტერესებს არა მოხდა თუ არ მოხდა ანუ ნახე საფრთხე რო არის ხო შეიძლება რაღაცა აი მაგალითად მანქანა მიდის წინ ხედავ რომ რაღაცას ეჯახება და ყვირივა რომ მანქანა რაღაცას ეჯახება და მე რული აუკარი მძღოლს და აღარ დავეჯახეთ ხო არა ხო არ მოხდა ეს ანუ არ იყო საფრთხე არ იყო ხო საფრთხე მაიდანი რატო არ მოხდა გაინტერესებს რატო არ მოხდა იმიტომ რესურსი არა იმიტომ რომ აღარ არა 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 ისევე როგორც ვერასოდეს ვერ გამოიმარჯვებ საქართველოსი LGBT უფლებები ეგრეც ეგრეა ხო აი საბერძნეთში ვერ გამოიმარჯვა ერთი ბავშვი საყვანის უფლება რომ იცეს ჩვენზე ნაკლები წმინდა არის ათონის თმათა თუ რა რაშო ჩვენზე ნაკლები წმინდა არის ათონი საბერძნეთი ათონი ჩვენზე ნაკლები წმინდა საბერძნეთი მილიონაციათ არის დაყოფილი საპატრიარქო და აყოფილია ათონის კი ბატონო ჩვენ ბევრად ჩვენზე ნაკლებია ათონის თა არ არის იმაზე ნაკლები სიწმინდა ვიდრე სვეტიცხოვლო მე ათონის თვეზე თვითონ იძახიან რომ საქართველოსი უნდა წამოვიდეს ის ღვთისმშობლის ხო და თუ საბერძნეთი გააპიდარასდეს შენ რატო გონია რომ აქ რაღაცა ნიჩვრიტები რა რა მართლა გონია რომ საქართველოს გააპიდარასდებენ ესე გააგრძელა ქართულმა ოცნებამ კი რავი ეგრევე ვაკეთებ რა გააგრძელებს ქართული ოცნება ქართული ოცნება რაშუაშია ხალხშია ლაპარაკი ქართულმა კანონები მაგათი მიიღებ რომ მე მივიღე კაცო კანონები ანუ რაშუა შეიძლება კანონი იმ მომენტში დაგჭირდეს რომ რაღაცა სხვა რაღაცა გადაარჩინო ან მე არ ვიცი რატომ მიიღებს მაგრამ შენ კაცო აი ბიძინა ივანიშვილი ვარ დაასანქციო რომ გადაარჩინო და ამას ანუ ბიძინა ივანიშვილი ვარ დაასანქციო მაგის გადასარჩენად რომ კანონებს იღებ ეგ არ არის კაი პოზიცია და კაი ბიძინა ივანიშვილი რატო რაშუაშია ბიძინა ივანიშვილის გადარჩენა გეტყვი კაცო რაშუაშია ნაკლები წნეხი გაია რა საქართველოს დასავლეთიდან გეტყვი კაცო რაშუაში აგიხსნი ხა რა აგერ ახალი პრემიერი ყავს ხო? ძალიან ყურადღებით უსმენ ხოლმე მის განცხადებას. ძალიან საინტერესო განცხადება ქონდა ბატონ ირაკლის. მან თქვა, აი რატო შემცირდა ოიქიდან ჩვენზე შემოტევაო. ჩვენო შევთანხმდითო, რომ ჩვენ რაზეც იმათ უტევდითო, იმას გავაჩერებთო და ისინი რაზეც გვიტევდნენ, იმას გააჩერებენო. რაზე უტევდა აკეთა მხარე? აკეთა მხარე ეუნებოდა რომ თქვენ რაღაცა გადატრიალებას გვიწყობთ. USAID-ით აფინანსებთ ვიღაცა ტიპებს, რაც მეც ვამბობდი. ანუ რასაც მე ვამბობდი, რომ მაიდანი მოდის, მეთქი, მერე სუსი გამოვიდა და თქვა, რომ მართლა მაიდანის საფრთხე, ამიტომ რავი, მაგაზე რავი, კი, მაიდანის საფრთხე იყო. სუსმა დაადასტურა, რასაც წელიწად ნახევარი ვამბობდი მე. და სუსმა შეიძლება ბევრი რაღაც სხვა თეზის იმას არ ნიშნავს. აი, გარაფერი არა, კაი. ხო და რო გააკეთა ხო? ეგეთი რაღაცეები რომ აწვებოდნენ, რომ აი რაღაცა პიდარასტობას გვახოვენ თავს და ეგეთებს, ეგეს რო ლაპარაკობდნენ, იქიდან რაზე აწვებოდნენ, იცი? რომ ეგენ რუსეთუმები არიან და ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქია. და რაც საქართველოსში რაც ბიძინა მობრუნდა, რატო გაჩუნდა ეს ყველაფერი, რომ ბიძინა ოლიგარქია? რატო მინელდა ეგ მოწონა? დეოლიგარქიზაციაზე რატო ამოწიეს ბოდიში მომითხოვია რუჩნიკი იმათმა, ხო? თქვა კობახიძე. ნარუჩნიკი ამოწიეს. კობახიძე თქვა კაცო. ძალიან ბევრი რაღაცა, ძალიან ბევრი რაღაცა გვაწვევიანო. ეგ გაიცვალა იმაში, რადგან ჩვენ ვაწვევობთ. არა, ძალიან ბევრი რაღაცა მოხდა სოფლიოში, ამასობაში, სოფლიოში. ძალიან ბევრი რაღაცა და ეგ თემა არის დამთავრებული. რავი, ხა მაგ წინასაარჩევნო ქვეყნის პრემიერმა ოლიგარქიაზე ლაპარაკს რა. ანუ მე ქვეყნის პრემიერმა რას თქვა, ხა იმას გეუნები და შენ ხა რო გჯერა, აი გჯეროდეს კაცო რა გავაკეთე. მე არაფერს ამჯერა, მე მჯერა იმისი რომ ფაქტების მჯერა და იმისი მჯერა რომ რავი აგერ ხა ციტირებ ქვეყნის პრემიერს და ციტირებ სუს და ეგენი თუ არაფერი არ არის და ფაქტი არ არის და მარტო შენ შინაგან განცდებზე უნდა ავაგო პოლიტიკური ანალიზი ეს სხვა თემაა ხა რავი აი ერთ ერთი წუთით რა გამაგებინე მარტო ეს არის ლაპარაკი რომ შენი გადაწყვეტილება შენი ფიქრებია სწორი და სხვა სხვისი გადაწყვეტილება სხვისი ანალიზი და სხვისი ფიქრები არაფერი არ არის მე არა მგონია და არც მივაყენებ ქართულ ხალხს ქართულ ხალხს შეურაცხყოფას რომ ის გაპიდარასდება რა არ მივაყენებ მაგ შეურაცხყოფას რა არასდროს რა ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში და თქვენ გეშინიათ მაგის შენ გადახვედი ხა ემოციებზე და რაშუაშია თქვენ გეშინიათ მაგის არ მივაყენებ ბიჭო ო არ მივაყენებ მარტივი ლოგიკა არის რა რაღაცა ო შენ თუ აკეთე იმას აქ შედეგები აი რა არის იცი ძალიან უცნაური წარმოდგენა აი კაი მაშინ მითხარი ბიჭო ვაცალე რა პასუხს გცემ და ხო არ შეიძლება მართლა ეხა ეს მოდი რა აი პასუხი გაგცე რა ნახე
ღმერთი მარტო მოწყალე კი არა, ღმერთი არის სამართლიანი. Და შენ თუ აქ სოდომიტურ კანონებს იღებ და სოდომიტურ სახელმწიფოს აშენებ, იმის იმედზე ყოფნა, რომ ჩემმა წინაპრებმა ქრისტიანობაზე სისხლი დაღვარეს და წმინდა ქვები მაქვს სვეტი ცხოვლის, ეგ კი არ იმუშავებს, კაცო. ღმერთი რო შეხედავ სოდომიტური კანონის მიღება, მე სოდომიტური კანონის ღმერთი არის მოწყალეც არის, მაგრამ სამართლიანიც და თუ ღმერთი ხედავს, რომ სოდომს აშენებ, კაცო, სოდომი იქნება აქ. შენ რა გგონია, ეხლა 100,000-მა წმინდანმა თავი რო გაწირა, მაგიტო შენ რავი მიჩვრიტები გაქვს და ეხლა ანტიდისკრიმინაციულ კანონს რო იღებ და ეხლა რო გამოვიდა ხალხის ზალა და რატო გამოსცეს LGBT წიგნი, რავი კაცო, შენი მიღებული კანონით უფლება აქვს და ეხლა აზანზარე ჰაერი, კანონმდებელი ხო ხარ? Შეცვალე, კაცო, კანონი, აბა მე დეპუტატი სხვა რამეში კი არ მჭირდება, კაცო, კანონი მიიღე ისეთი, რომ რისი წინააღმდეგიც ხარ? ეგ არ შეიძლება და მაგ კანონებს თუ არ იღებს ქართული ოცნება, ხო? ანუ კანონებს თუ არ ცვლის, ეხა ირაკლი კობახიძე რო გამოდიოდა, ან ირაკლი ღარიბაშვილი მანამდე და რო ამბობდა, რომ არ შეიძლება ეგ, ოღონდ თავისი მიღებული იყო ანტიდისკრიმინაციული კანონი, მე ხა მაგაზე ვამბობდი, რომ აი ძალიან მომწონს ტექსტი, მაგრამ ქმედება ისეთია, რომ არ მჯერა თქვენი და მოდი რა ვქნათ, იცი კაცო, მე როდის დაუშვიდდება, არ გინახია პოლიტიკოსმა რაღაც იცხებ რაღაცა კონკრეტულ დროს და კონკრეტულ მოცემულობაში ქვეყანას, რომ არეულობა და რყევები არ დაიწყოს, რაღაცა ნაბიჯი გადადგა ისეთი კიბატონო გეთანხმები, რომ არც მე არ მომწონს ეგ მიღებული კანონი. ხვალო გიგაბოკერია გამოვიდეს და 100%-იანი სიმართლების ლაპარაკი დაიწყოს. რა ვიტყვი, რომ კი სიმართლებს ამბობს, მაგრამ ამას არ უნდა ვენდოთ, მე მგონი. რატო იცი, რავი, მაგისი წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, არ არის ანდო. და ზუსტად ეგრე უდგები, აი ნახე, სოზარ სუბარი, რომელიც არის ჩვეულებრივად NGO სივრციდან მოსული ადამიანი. მაგ სოზარ სუბარმა დაამტკიცა თავისი ეგ ადამიანი ეხა რო გახდა კონსერვატორი. არა, სააკაშვილის დროს სოზარ სუბარმა რო დაამტკიცა თავისი ამბავი ღირსეულად კონსერვატორია, ეგრე შეიძლება ვიღაცაგანდან იყოს მოსული, მაგრამ თავარი ადამიანი როგორ ცხოვრობს? ხო და მაგას გეუბნები, სოზარ სუბარი 7 ნოემბერს რო გაილახა, ეგეთი უნდა და რა. რა შეიძლება 7 ნოემბერს გაილახა თუ არ, მე გელაპარები კონსერვატიულ იდეოლოგიაზე. ანუ ეხა რისი პარტიაც გახდნენ ეგ ხალხი? ან მაგალითად, ან ოცნებამ რომ რაღაცა ჩინური ალტინფო გააკეთა, რაღაც თვითონ კონსერვატიული, ხო? მაგათ პრობლემა რა არის, გითხრა, იცი? ვაფშე ვერ ერკოებიან ჩვენ ამას, რატო ვაკეთებთ. აი, მოდი LGBT თემაზეც გადავიდეთ, ვიცი რომ ეგეც ისეთი თემაა რა. აი, საკითხი როგორ დგება, რომ თქვენ გეებს დაასდივთ. ბიჭო, აი, ნახე, გეების დევნა რო იყოს ამოცანა, რავი, რა თქმა უნდა, კაცო, პრაიდი, აგერ ქუჩაში არ დადიან, რაღაც თავშეყრის ადგილები არ აქვს, თამაში მაგას დავარბევდით და რაღაცებს ვაკეთებდით, ხო? მე რას ვაკეთებ, იცი? აი, რო აგიხსნა. და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა რომ შენმა მაყურებლებმაც გაიგოს. სინამდვილეში, აი, კონსერვატიული იდეოლოგია რაზე დგას, აგიხსნა რა. ნებისმიერ იდეოლოგიას აქვს თავისი საბაზისო ტექსტი. როგორც აი, კომუნისტებს ხო აქვს მარქსის კაპიტალი. თანამედროვე ლიბერალიზმს აქვს ეგეთი საბაზისო ტექსტი. არის ბატონი კარლ პოპერის ღია საზოგადოება და მისი მტრები. მისმა საუკეთესო მოსწავლემ ბატონმა ჯორჯ სოროსმა თავის ფონდს ღია საზოგადოებას უბრალოდ მაგიტო დაარქვა. ვინ არის ამ ტრები? ტრები არის ყველა, ვისაც პოპერისვე განცხადებით, აქ ისტორიციზმზე მიდრეკილება. ანუ პროექტი. ანუ მაგითი აკრიტიკებდა ფაშისტებს და კომუნისტებს, რომ ამათ რაღაცა სოციუმი შექმნა უნდათო და ხალხს ტისკავენ. პირველი ვაფშე პლატონს აკრიტიკებდა, პლატონის რესპუბლიკა ხო არ ეგეთ ყველა ცნობილი ფილოსოფიური ნაშრომი. და მაგის კრიტიკით იწყებს და დასკვნის რას, იცი რომ აი ყველა ვისაც პროექტია, სინამდვილეში ფაშისტია და ჩაიხსნას რა. მაგაზე დაჟე რეპრესიები მოსულა. და პასუხი იმაზე, აი სააკაშვილი რო ხალხს აწამებდა და დასავლეთი რო უყურებდა აქაც და დემოკრატიის უქურა, კაცო, ეგ რატო იყო, იცი? მაგ იდეოლოგიის ფარგლებში ღია საზოგადოებისთვის დანარჩენების რეპრესიები მოსულა. ეხა რა არის მაგის შინაარსი რა? აი რატო ებრძვიან მაგალითად ეკლესიას, რატო ებრძვიან ოჯახის ინსტიტუტს და ეს LGBT თემა რა არის სინამდვილეში, რა ზუებრძვით ჩვენ? ეგ არის ეგეთი რაღაცა. ეკლესიაც არის სტრუქტურა, რომელსაც აქვს პროექტი. ეკლესია ამბობს, რომ ადამიანი უნდა დაუამსგავსო მაქსიმალურად ქრისტეს. ეგეც ფაშიზმი არის. ოჯახი, არა, გასაგები, არა, ეგ ყველაზე მნიშვნელოვანი დამასრულები. ოჯახიც რატო არის პრობლემა? мама რო და დედა რო თავისი წარმოდგენები ძდიან ბავშვს, ეგეც პრობლემა. და როგორ ხდება მაგისი დემონტაჟი? იღებენ რაღაცა ეგეთ მარგინალურ ჯგუფს LGBT-ს. კი. მაგაში მოდის უზარმაზარი დაფინანსება და კეთდება ეგრე რა.
ამისი ნორმალიზება ხდება. ნაბიჯ, აი პირველი ეტაპი არის. მე მალაპარაკებ, შეგიძლია რომ მეც მალაპარაკო, მე შეიძლება დაამთავრე. იმიტომ რომ მეუნები არ მალაპარაკებ, არ მალაპარაკებო და გამოდის ეს სულ შელაპარაკობდა. მე ვერ ვილაპარაკე. აი სტუმრად მომიწვია და ხო, მაგრამ მეც მინდა რომ არა ეს ხო არ არის ის კითხვებზე პასუხები რა. ეგ ვიცი დელგებეტეს რატო როგორ და რანაირად გვიგდებენ ამ ყველაფერს და ეს თემსოფლიოში ეგრე არის მარტო ჩვენთან არ არის ეგ, მაგრამ მოდი ავიღოთ რა მასთან ბრძოლის მეთოდები რა 5 ივნისი ავიღოთ რა საუკეთესო დღე იყო ჩემ ცხოვრებაში ერთი ძამით მომისმინე რა შენ რაც 5 ივნისს მოხდა საქართველოში იმ სიტუაციაში მოდი მე სამ იმას დაგისახელებ ეს ხო იცი მიშას რა აქ ნათქვამი იმ ჩინეთში ოლიმპიადა რო იყო და აქ რომი დაიწყო რა ოლიმპიადა გადავფარეო რა თქვენ იცით როგორ გაშუქთა ისა თქვენი 25 ივნისი გარეთ იცით როგორ გაშუქთა შე წარმოგიდგენია ვიცი იმიტომ რომ მე რო შევდიოდი უცხოური სააგენტოების ვიდეოებზე სადაც იქ რა თქმა უნდა სასტიკად უი უი ეს რა ხდება ჩაოლებრივი ადამიანის კომენტარებს კითხულობდი და ხალხი რა წერდა იცი რომ ვაიმე დედა ესეთი რაღაცა ჩემ ქვეყანაში მანახა ტვინი გაბურღეს ამ იმაში არ მეთანხმები რომ აი ამ დღემ კიდე უფრო მეტი თანხები მოიზიდა და შემდეგი LGBT არა შენ არა რა თქმა უნდა არა იმიტომ რომ მაგათ თანხების პრობლემა არ ექნებათ არასდროს კაცო მაგათ პლუს მინუსი კი არა აქვს მაგათ აქვს გამოყოფილი ბიუჯეტი USAID-ით და ყველა დანარჩენს აფინანსებს და მაგას მე თუ არ შედგა ის პროექტი მეორე წელს კიდე ისევ ისე დააფინანსებენ რა ვიცი კაცო მაგათ დაფინანსება სულ ექნება არ ექნება თუ პროექტი ჩავარდა როგორ ექნება ჯოზეფ ბაიდენმა ამერიკის ახლანდელმა პრეზიდენტმა როცა ობამას ესე თქვა სახელმწიფო მინისტრი იყო თქვა რომ ეგ მაგ თემის დაბუსტვა არის ჩვენი ეროვნული ნაციონალური ინტერესი მაგათ ფული ექნებათ ყოველთვის უბრალოდ ფული რაზე გამოიყოფა რომ მაგათ უბრალოდ ეხა ქუჩაში გაიარონ როგორმე მოახერხონ მაგაზე გამოიყოფა თუ ეგ თუ გადაილახა მე ხო ეტაპია მე არის ეტაპი მაგალითად შედიან სკოლებში იწყებენ სწავლებას იწყებენ პროტესტს იმისთვის რომ ქორწინების უფლება და ბავშვის საკვანე ანუ მაგას შე ფული ექნება სუ შენ კაცო არ ინერვიულო პიდარასტებისთვის საკმარის ფული ამერიკელები სუ იშოვია და მან შენ იმაზე კი არ უნდა ინერვიულო მაგათ ფულს მიცემენ თუ არა შენ მაგათ სად აჩერებ? ანუ ჯებირ სად უყენებ? ეგ არის მნიშვნელოვანი, თორე პიდარასტები არ იმერულო, ფული ექნებათ სულ. მაგარი არის პესიმისტი ხარ. მე რეალისტი. რა რა არის? მე ვარ რეალისტი. აი, გავპიდარასტებით, რუსები შემოვარდებიან, რა ვიცი? ყიანურად თუ მოიქცევით, არ მოხდება, დებილურად თუ მოიქცევით, მოხდება, კი. ის ფორმა როგორიც იყო, ის ნორმალური ფორმა იყო? აი, უწმინდეს. ა, გამოცხადებული ოჯახის სიწმინდის დღე. ხალხი იკრიბება ქაშვეთთან 17-ში ხო რა რაც იყო რა ხალხი შეიკრიბება ქაშვეთთან და ეს 17-ში არისო ეს იყო 5-ში არა რა მნიშვნელობა ხალხი ხო იკრიბებოდა ქაშვეთთან და ძალიან ბევრი ხალხი აპირებდა მოსვლას ხო შენი გეგმა რა არის ამის ჩემი გეგმა კი არა პატრიარქის გეგმა თქვა რომ არის ოჯახის სიწმინდის დღე და ხალხი იკრიბებოდა ქაშვეთში პატრიარქმა თქვა რომ არ აღუდგეთ წინ LGBT აღლუმი რო გაივლა ეგ თქვა პატრიარქმა? ყოველ შემთხვევაში და დახოცეთ პატრიარქმა. დახოცეთ ერთმანეთს თქვა. არაფერი არ უთქვია მაგაზე. და მოდი აი ეგ თქვა. არა ვინ არ დაგვიხოცია. რა მნიშვნელობა აქვს? ჩემატყება ხო იყო აქ? ვინდა რა რა მოხდა კაცო ეგ შენ რატო გაქვს ეგეთი ვაიმე დედა ცემატყება მოხდა და რა აი რა რატო ნერვიულობ მაგაზე ვაიმე დედა ევროპაში თავი მოგვიდა ერთი მაგ ევროპის დედა სვატირი კაცო ეს ხალხი არ არის ჩვენი ტორი და სწორი რომ ეგრე ვეჩხუბოთ და გადაიმას და გამიზგული შენ აი ესე ყევა დაიწყოთ ქვეყნის არ არის და სწორი არ არის ეგრე ჯექი ეგრე მიაწექი მიაწექი კაცო შენ ეგრე პრობლემა არ არის უბრალოდ მე სხვა შეხედულება მაქვს და როგორც ჩანს ძალიან ბევრ საქართველოსში აქ ათობით ასა და ასობით ათას ადამიანს ეგეთივე შეხედულება. ეგრე უყურებთ, რომ ქაშვეთის წინ პიდარასტები არ უნდა გავატაროთ, რა და ვინც ეგრე უყურებს? არ უნდა გავატაროთ, შეიძლება სხვა ფორმა მოვნახოთ, რო არ გავატაროთ ზურა. ხო და სხვა ფორმა გააკეთე შენ. აი, შენ ხო იცი, ჩემზე უკეთ. მე რატო გავაკეთო აგერ პატრიარქმა თქვა და გავაკეთოთ ყველამ ერთად, კაცო. აგერ ოჯახის სიტმი სერბები გამოვიდნენ. არ არის კაცო, ოჯახის სიტმის დღეს ეგ რაღაცა. სხვა დღეს არის ხა. მე ვიცი შენ ინტელექტუალურ შესაძლებლობები და ვიცი რომ ხა ეგეთი პრიმიტიული აზროვნება არა გაქვს ხა. ოჯახის სიტმის დღე არის 17-ში. ხო. 5-ში არის სხვა მოვლენა. 5-ში რაღაც ან ოჯახის სიწმინდის დღე იყო 5-ში. ხო, 5-ში ხო იკრიბებოდა ხალხი იმაში, ქაშვეთის ეზოში.
ხო იყრიბებოდა? მოდი მარტივად გეტყვი. მე ვიცი რა მარტივად გეტყვი კაცო. იქ აღარ მოვიდა, იმიტომ რომ ეგეთი რაღაც დაინახა ტელევიზორში. ნუ კაცო, არ მოვიდეს კაცო. ნახე, ჩვენ გვაქვს ეგეთი პოლიტიკური პოზიცია. არა, მე იმიტომ კი არ გეუნები რომ რაღაცა მაგაში დარწმუნებული ვარო. შედეგი დაიდო კაცო, ვეაფშე ვერ დაიმიან ეგეთი. არა, მე მგონია რომ რატო ვერ გაიულიანი ცი? არ გავატარებთ კაცო და შენ რავი ეჯექი ამ კინობანში და მე მგონია რომ თქვენ პოლიტიკური ქულებისთვის ჩალიჩოთ მაგას და არა იმისთვის რომ მართლა არ მოხდეს ეგ ამბავი. ყველა პოლიტიკური პარტია, ყველა პოლიტიკური პარტია თავის პოლიტიკური ქულებისთვის, ყველა პოლიტიკური პარტია ცდილობს რომ აი რაღაცა თქვას რომ მე ეს პოზიცია მაქვს. Халхо, висац ეგ პოზიცია გაქვთ, ხარი დამიჭირეთ? მე არ ამაქვს საზოგადოებას. არა გაქვთ, არ გამოხვიდე კაცო. რა გამიშვა რა ის გამოვა. მე დავაპროტესტო კაცო. როგორ შემიძლია ისე დავაპროტესტე, რავი კაცო. უნდა მაგას გეუბნები. იმის ანეკდოტის არ იყოს, მოვედი და აგიწიე შტანგა. ო, როგორ გინდა ისე გააპროტესტე კაცო? შენ თუ იცი რაღაცა ფოკუსი. ფოკუსი რო არ ვიცი. აკრძალო, აკრძალე კაცო, რავი ხა. ფოკუსი კი არ ვიცი. ქართველი ხალხის ხასიათი ვიცი. Ro ar moțons egeti ragatsa da upro skhvanaire gaprotestebis momkhria imito ro 100 dge vaprotestebis kichashi 100 dge iset ro potoli ar chamovardnila gakete ro egari magashia sa ek shemoktavaza utsmindes mega gachere katso ek shemoktavaza utsmindes mats ra utsmindes ma ar tkva ro egeni ar gaacheroto da utsmindes ro ese iqenebt kholme qela katso eg ar aris tsori rashuashia აი მოდი რა მე ვიყენებ რაღაც მე ვიყენე მოდი რაღაც ამიხსენი ეგ გეხვეწები მართლა მაინტერესებს აი ძალიან მაინტერესებს რა აი რა ამიხსენი იცი ოღონდ აი ჯვარი აღიზიანებსო თან ჩემზე რო იძახიან ჯვარმა გააღიზიანა ეგ ელაპარაკები რა იმიტომ კი ჩა ჯვარი კი დარჭეს არ უნდა გეთქვა ძალადობა მაღიზიანებს იმ ჯვართან ერთად დარჭეს არ უნდა გეთქვა ძალადობა რატო ძალადობა მაღიზიანებს იმ ჯვართან ერთად შენ ძალადობას ყველა ფორმაში ემიჯნები ყველა ფერში ემიჯნები ძალადობას რა თქმა უნდა ვემიჯნები აი ამ სიტუაციაში ვემიჯნები ანუ სიტუაციაში ემიჯნები და საქართველოში დღეს ყველა სიტუაციაში ვემიჯნები ყველა სიტუაციაში იმიტომ რომ გონია რომ დღეს საქართველოში ძალადობა აი დაგიმტკიცებ პროტოკოლია. დღეს საქართველოში საქართველოში ძალადობა საქართველოს ინტერესში არ შედის. აი ამას 1000% ძალადობას კაცო ტყუილია. როგორ 100 დღე აგერ უცებ გაგირკვევა რა უნდა მაგას აი უცებ ირკვევა ეგ არ ემიჯნები ძალადობა. 130 დღე გეუნები ქუჩაში მიდე ვიჯეკი ვიწეკი ცხოვრობდით ძალადობა. და ერთი ის არ ჩამოვარდნილა. აბა დღები კიდე რაზე? რატო არ ვემიჯნები? ანუ არის სიტუაციები, როცა ადამიანმა ძალა უნდა გამოიყენო. არის რა. გასაკეთ ეს არისო ეს სიტუაცია. ეგ შენი შეხედულებაა და საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილს გქონია რომ იყო. ნუ რამდენი ეგ ძალიან დიდი ნაწილი გამოიყენო? არჩევნებზე გამოჩნდება. გამოჩნდება, კი ბატონო, გამოჩნდება. და ეგ არის მაგისი თავი და ბოლო რა და ერთი აი როგორი იყოს? აი ეგ არის ჰიპოთეტური კითხვა რა. ვიღაცა ტიპი ხა რომ მივიდეს შენი რაღაც 6 წლის ბავშვთან და იმას ლაპარაკი დაუწყოს, აი სექსი როგორ ხდება, რაღაც აი შენ იმას თავピს დაუნკრე და მართალიც იქნება. და ეს მოვლენა არის სახელმწიფოს და პოლიტიკის მასშტაბზე აყვანილი ეგ. ამიტომ არა, ჩვენ ეხა შენ საკუთარ შვილზე თუ ნერვიულობ და სხვის შვილებზე არ ნერვიულობ და მან რავი გაიარონც თუ ამბობ. არა, არა, პროპაგანდა, ეგ არის პროპაგანდა და შერას დაასახელე, ეგ არის კონკრეტული ფაქტი. რა თქმა უნდა, კონკრეტული ფაქტის შემთხვევაში ეგ არის სახელმწიფოს მასშტაბში აყვანილი ეგ. არა, ეს არის პროპაგანდა ელემენტარულად რა. ისიც პროპაგანდას ატარებს ხმებზე პარტია ჩალიჩობს თავის ხმებზე. ყველა პარტია. ხო და არ მინდა მიამაშო. არ მინდა და არ მომწე კაცო ხმა. არა, არა, არა. სხვამდენჯერ გეუნები. ეს კი არ გეუნები კაცო. ჩემზე კი არ გეუნდა ხმა არ მომწე. მე გეუნები რომ საზოგადოებასთან ვერ მიდის ის რომ ვიღაცას თავისი პოლიტიკური დივიდენდების გამო უნდა გავიდე ქუჩაში და ვიღაც ჟურნალისტებს დაუმტრიო თავყბა. ვიღაცა პოლიტიკური პარტიის დივიდენდების გამო. ძალიან საინტერესო. ანუ ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ნაცებს რო ქვებიეს როლეს წინა არჩევნებზე შენ ეგეთი რაღაცებია ფიქსირე? სადა რა პოზიციები? აი ვიღაცას თავში წამოარტყეს, ვიღაცას ეჩხუბნე ნაცებს. მე მაგალითად მან არ გავმიჯნულო არ. სადა? ვაფშე არ მახსოვს რა. მე მახსოვს რა და შენი ეგეთი აღშფოთება იმაზე არ მახსოვს. ანუ ნახე როგორ არის? აღშფოთება მე სად უნდა გამომეხატა? აღშფოთება მე ეთერი არ მქონია მაშინ, რა სად უნდა გამომეხატა? არა, რა ქონდა მაშინ ეთერი? რა ეთერი მქონდა? მქონდა რა.
Ra eteri mkonda. Ba kha esko gak. Vizina Ivanishvili's archevnebis. Mashin ara katso ekha, ekha. Ekha rodi. Cina randomimi archevnebi ro iqo katso vigatsa natseps ro tsamoartqes 20-nebis khalkma. Me ar gamosuluar ikta vaime deda sazogadoeba amas ar miigebs, ar milaparakia, imitoro ravi katso pekhsem kidia magatse ekha vigatsam, vigatsas tu chkhubi mouida magaze. Me gulqrebi ar damemarteba. Egetive gulqrebi ar damemarteba raze itsi ai erti tve, erti tve ro ijdren vigatsa jurnalistebi a ese LGBT, Sisro, Eketa, Tambodero, Idarastebis, Arumi, Tuar, Chatarda, Eha, Kashueti, Sezoji, Rogor, Ai, Eha, Mandro, Chubi, Mohta, Megul, Rebi, Arme, Marteba, Magazeda, Eha, Shentu, Zan, Nerulop, Magazeda, Miss Nerulop, Ardami, Girot, Zura, Amagas, Magis, Mere, Magas, Mokwa, Isra, Magas, Telepirul Matuima, in televizie, Mashegis, Rules, in Beaches, Is Beaches, Mkleloba, Badabra, Leps. Ara, ho ari ho mara, ho i ho amaze laparaki. Piarulat ho gaformes. Ki natsebi chatlakhebi arian da vera ekha. Natsebi ro miçek sababi gamagebini. Da, magi eg ari dasqna, ro vaime deda TV pirmelma rame. Gamabraus, amito gaia ro. Da, ari qelaferi zura da. Amito gaia ro. Piarula gaia, ver gaiuliden. Eg rogor ver gaiuliden. Ver gaiuliden zura, vera. Rato. Ik imdeni khalki sheiqribeboda ro ver gaiulidne geunebi ra. Da rogor acerebda ek khalki, rogor acerebda ek khalki. Mak khalkhasats kho mushtikrevi mouzevda ik. Aba modian politsiis eseti kordonia moqavt ek khalki. Shen rasizam. Ar sheileboda ro ik misuliqavit kashvetdan da ik mdgariqavit imatdan ertad da qvelani ek misuliqavit. Ia, modi ra. Ai, qvelani ekha zapkhuli kho modis. Ekha zapkhuli kho modis. Modis, ki? Kide gamovlen egeni. Ai, modi shen daorganize chemi gakete, kho itsi, visat chemi gaketebuli ar moqavt. Midi shen gakete ra. Megi ar gavakhetu. Shen aige, shen tauze. Shen khu gak ek tema agebuli. Me zhan momtsons me rogorc miuqvebi magas da egre vapireb gagrzelebas da. Shen tu ar moqtsons uketesi gak ek. Ai gaqevi shen tu ar gonia ro amas sashishroeba ak kveqnis rqevis da areulobis, ki batano gaqevi amas. Me mgonia ro qela kveqanashi moqtari rqeva da areuloba tris tsiskvirze tris tsiskvirze asqas. Qelaze didi problema itsi ra aris sakartveloshi. Ai Eg, naui aruakanaut, ai naui aruakanaut, mag textebit. Kuekana sadam de miuida, ai si. Oriatas tormit, me var eha uzdat exmetit. Me var ormuzdat rametit, me var uzdat itzeli amasukure, pra. Taba de bulicari hau, eg la parakebi, no mesu da ex situație, si agar mi da ki. Raga sa normal ur kuekana mainca, ca knala, me vapsi bardagismet, iar apoi. Raga sa neunevi, gamus, leba magdag. Hoda, ertsa mira, ertsi ragatsa mitkhari. Normalizebiske tsavida zvis kveqana da magi tu ar minda, ar are. Normalizebiske rato ar tsavida, gitkhra. Ai amdeni khania qela ro laparakopt ro. Vaime deda, amaze khma ara moigo, imaze khma arago. Itsi ra khteba ekha. Ai getqvit chem garshemo ra. Maze mitkhia khara moigo. Ramese mitkhia ro ar daprotesto tko. Khalkhi vistan ertatats 2012 cels davrbodi. Მონაწილეობდი რომ მიშა ჩამოგვეგზო და ოცნება მოსულიყო დღეს ამბობს რომ აი ჩემ და თავად ოცნებაზე ხმის მიცემის დედაც და რა ვიღაცა ოპოზიციურს მიცემდა რამდენია იცი ვიღაცეები შეიძლება ოცნების პირობებში ოცნების პირობებში ხო ვიღაცეები შეიძლება კარგად ცხოვრობენ მაგრამ უმეტესობას აი აქაა გამოსული ეგ ტექსტები რომ ვაიმე დედა ხალხო ნავი არ აქანაოთ აი ხალხი გამწარებულია უკვე. მიდით გადააგდეთ. მიდით გადააგდეთ და 30 წელი კიდე თავიდან გაიარეთ რა და 60 წელი და გადაჭეხეთ მაშინ ეს ქვეყანა. მე ვაგდე. გადაჭეხეთ მაშინ ეს ქვეყანა. ნავის არყიეთ. გადაჭეხეთ ეს ქვეყანა და საქართველოს რა ჭირდება? რუსეთსაც ელაპარაკეთ და იმას კიდე მე 9 აპრილი მოაწყეთ ხო? ყველაზე მთავარი საქართველოს რა ჭირდება? აი ჩემი ძმა ხარ რა. ჩემი ძმა არა ვარ გეუ გეუ ეს არის საქართველოს ყველაზე მეტად ეხა ჭირდება არა ნაცური ოპოზიცია რომელიც ოცნების კრიტიკის მეც არაფერს არ გააკეთებს. კი ბატონო, ჩემი თუ არ მოგწონს. კი ბატონო, სხვამ გააკეთე. სერიული კრიტიკა იყო, ძმაო და არ იყოს. ნავის ხევა აუცილებელია, მე არასდროს არ მითქვია რომ პროტესტი არ გამ რამდენიც გვინდა ის იმდენი ვაპროტესტო პირიქით. პირიქით ვაპროტესტოთ ისე როგორც აი მართლა პროტესტი და ვანახოთ რომ პროტესტიც როგორიც არის მაგრამ ის რომ არში ა ოცნების რა გაგი პროტესტები რაც გამიპროტესტე სასამართლო რეფორმა გამიპროტესტეა ტევე პირველი ეთერში პირველივე დღეს მორუს მურუსიძის აბავი გამიპროტესტებია რა შედეგი და ყველაფერი გამი რა შუაშია შედეგი მე გამიპროტესტებია რა რა შუაშია შედეგი შედეგი იცი რა არის რომ ისეთი აღარ არის როგორც მიშას დროს იყო სასამართლო რა
და ბიჭები გამოიყვანე კიდე სასის ციხიდან სანაიას საქმეზე რო იყვნენ დაჭერილები რა და თუ ძალიან გაინტერესებს თქვენი ბიჭიც ვინც ისა დროშა დაცვა აქედან ვილაპარაკებოდი ხელისუფლებას რომ დებილები ხართ ვილაპარაკავთ დაჭერილები დებილები ნამდვილად არიან მაგრამ ხო მაგას გინდა აბა რა გაგიწყდეს მე რალაპარაკია ვერ გავიგე ხო და ოცნების თემაზე თუ გინდა რომ რამე შეიცვალოს უნდა ოცნების კრიტიკის მეტი აფერი არ უნდა აკეთო. ვაკეთებ, ნაული არ ვაკანებია, ყველაფერი საკრიტიკებელი. არ არის საგარეო პოლიტიკა, არ არის მაო საკრიტიკებელი გეუნები, არ არის საკრიტიკებელი რა და არავის იმედი არ მაქვს რა გეუნები, იმიტომ რომ ერთადერთი პოლიტიკური პროცესია, სადაც რაც ღირსეულად გავიარეთ და სადაც ფიქრობენ მომავალში და რაღაცნაირად იმითი რა ქვია. აი მაგ პროცესი რომ მორჩება ეს ყველაფერი. შეზე უკეთესად ვიცი რა ზეწოლაც იყო დასავლეთიდან და რას გაუძლეს ამათმა. დასავლეთის ზეწოლაზე მოდი ახლა მე ნუმერები, იმიტომ რომ ერთადერთი პოლიტიკური პარტია აქვს, ვისაც ვაფშე ბანკებში ანგარიშებს უხურავენ და პირდაპირ მოთხოვნილია ჩემი დაჭერა და ჩემი ტელევიზიის დახურვა, იმიტომ რომ დასავლეთის აი რა, აი ზურა რა, ეგეთები 20 წლის განმავლობაში იმდენიმა გავლილი. დაჭერები კი არა, ლიმონკები აქვს იმაში შემოგდებული რა. დავიგე ხო და ანუ და იმდენიმა გავლილი რატო კონკურენცია რა მოგვა მაგაში. მე გეუბნები რომ მოდი ნუმიხსნი ახლა დასავლეთის იმას, იმიტომ რომ დასავლეთს ხა ჩვენზე რაც აკრეფილი აქვს ეგრე რავი ეხა ამ მომენტში ის სტატუსი რომ მოგცეს 9 პუნქტი რომ მოაყოლეს ორი იქიდან არის ჩვენს ერთი 5 ივლისის იმის ორგანიზატორების დაჭერა და მეორე ალტინფოს გათიშვა და ეხა რავი მე სინამდვილეში რას ვაკეთებ ზურა შენ არ გონია რომ დასავლეთშიც ბრძოლა მიდის ამ ქრისტიანული ღირებულებებისთვის არ გონია? ჯერჯერობით მთელი დასავლეთი არის ანტი იქნებ იგებენ კონსერვატორული ძალები ჯერ მოიგონ რა ჯერ მოიგონ მაშინ შემოგიტრიალებ კითხვას მაშინ ჯერ თავი დაანები იმაზე ლაპარაკობს რუსეთი აქ შემოგიტრიალებს თემა გარკვეული რა ა უკრაინის თემა გარკვეულია რანაირად არის გარკვეული ჯერ არ არის არაფერი გარკვეული რა გარკვეულია არ დავა და გავარკვეთ და მე რეკავ კაცო დასავლელი ექსპერტები და დასავლელი პოლიტიკოსები ისენი ამბობენ რომ გარკვეულია რა ახლა გერმანიის კანცლერი რო ლაპარაკობს რა ჯერ არ არის დამთავრებული ხო უკრაინის თემა უკრაინის გამარჯვებით არ დამთავრდება. მაგაზე შეთანხმდა ყველა. გაირკვა. მოჩა. ზურა, მოდი ესე ვთქვათ რა, შეიძლება შენ ამ სიტუაციაში მართალი ხარ, შეიძლება თვითონ უკრაინის აქ იმათგან გამომდი და გადამკიდე იმათი მაგათი ხელისუფლებიდან გადამკიდე რაც როგორც დამთავრდება, ისე დამთავრდება ეს სიტუაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნიდან გამომდინარე და მithumetes რო ამდენი მაგალითები გვაქვს და ვიცით რუს უკრაინაში რაც მოხდა წინასწარ გადაწყვეტილებებს ნუ მივიღეთ რა მოხდება და როგორ მოხდება რა შეიძლება რაღაცა შეში დათვალო მაგრამ შეიძლება ისიც რომ შენი დათვლილი არ გამოვიდეს მართალი ისევე ისევე არსებობს საარჩევნო დემოკრატია ვისაც ჩემი პროგნოზი უფრო რეალისტურად გონია მომცემს მეხმას, ვისაც არ გონია, მისცემს ხმას ხვას. ამიტომ არის არჩევნები, ხო? მე მგონია, რომ შენი პროგნოზი ამ სიტუაციაში გადაჭარბებულია რა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მოკლედ, არ ვიცი, საინტერესო გამოვიდა თუ არ გამოვიდა დღევანდელი გადაცემა, ცოტა ემოციურიც იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ კარგია, ესეთი გადაცემები ბევრი უნდა იყოს, რომ საბოლოო ჯამში როგორც ზურა იძახის საზოგადოება მიიღოს გადაწყვეტილება რა, როგორ და რანაირად დაალაგოს თვითონ ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. უცნობი ახალი ამბებით, დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. გარდიანის ცნობით, ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველმა უსაფრთხოების საკითხებში ჯეიკ სალივანმა განაცხადა, რომ რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ყოველ დღე იმარჯვებს, რადგან ამერიკის წარმომადგენელთა პალატა აჭიანურებს უკრაინისთვის დახმარების ახალი პაკეტის მიღებას. სალივანმა აღნიშნა, რომ წარმომადგენელთა პალატაში ძლიერი ორპარტიული უმრავლესობა მზადაა მიიღოს უკრაინის დახმარების პაკეტი, თუ საქმე მოლაპარაკებებს ეხება. ასევე სალივანმა უკრაინისთვის F-16-ის მიწოდებასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ უკრაინის შეიარაღებულ ძალებს არ ყავთ საკმარისი რაოდენობის პილოტები, რომლებსაც შეუძლიათ ამ გამანადგურებლების მართვა. რა თქმა უნდა, უკრაინამ მოითხოვა დამატებითი რესურსები, მათ შორის იყო F-16 გამანადგურებლები. რამდენიმე თვის წინ ჩვენ მზად ვიყავით მიგვეწოდებინა ის გამანადგურებლები, მაგრამ ბევრ უკრაინელ მებრძოლს არ შეუძლია მისი მართვა, თქვა სალივანმა AP-სთან მიცემულ ინტერვიუში.
Respublikelma kongresmenma Marjorie Taylor Greenma kongres mimarta. Demokratebi atsxadeben rom chven Ukrainistvis finansuri dakhmarebis aghmochenaze uars vatsxadebt. Uars vambobt omis dafinansebaze sadats ukraineli katsebis mteli taoba daiqupa da araper sambobeni imaze rom ubralot gsur sakutari sazgles usaptqobis datsva da omebshi pulis gadaxta ar gvinda. Ასევე წარმომადგენელი პალატის წევრმა მეთ გეიცმაც განაცხადა რომ თანხები რომლებიც გამოიღობა ამერიკის შეერთებული შტატებისგან უკრაინის დასახმარებლად მიდის მსოფლიოს იმ დედაქალაქებში სადაც ფული თეთრდება. Მისი აზრით ამერიკამ აღარ უნდა გაუწიოს უცხოური დახმარება ისე რომ არ შეამცირო საკუთარი გაბერილი ფედერალური ბიუჯეტი. Slovaketis premier ministr Robert Fico-m განაცხადა რომ დასავლეთს არ შეუძლია აღიაროს, რომ უკრაინის კონფლიქტის სტრატეგია რუსეთის ფედერაციის განადგურების მიზნით არ მუშაობს. მისი თქმით, კონფლიქტის დაწყებიდან მალევე უკრაინელებმა შეუძლებელი გახადეს რუსებთან სამშვიდობო შეთანხმების მიღწევა, თუმცა ისინი ახლოს იყვნენ. Დასავლეთმა გადაწყვიტა, რომ უკრაინის მასიური მხარდაჭერა, როგორც ფინანსური, ასევე სამხედრო რუსეთის წინააღმდეგ სანქციებთან და პრეზიდენტ პუტინის ცრუ დემონიზაციასთან ერთად რუსეთს დააჩოქებდა. Რუსეთი არც ეკონომიურად და არც პოლიტიკურად დაჩოქილა. 2023 წელს მან კონფლიქტის შედეგად უფრო დიდი ტერიტორიული მოგება მოიპოვა ვიდრე უკრაინამ და თავისი სამხედრო წარმოებმა ახალ პირობებს მოარგო. ეს ომი ჯერ კიდევ 2014 წელს დაიწყო. Ucrainenii neonacistების არეულობით, ასევე რუსეთის არგუმენტია, რომ ნატომ არ უნდა გააგრძელოს აღმოსავლეთის მიმართულებით გაფართოება. Დღეს კი ნატო იქამდე მიდის, რომ უკრაინა მისი წევრი ქვეყანა უნდა გახდეს. Მე პირადად ვთვლი, რომ ეს არის მესამე მსოფლიო ომის დაწყების საფუძველი. Შემაშფოთებელია, რომ არ არსებობს სამშვიდობო გეგმა, რომ ევროკავშირი არ იყენებს მთელ თავის ძალებს ცეცხლის შეწყვეტისთვის. Ერთადერთი გეგმა არის ამერების ერთმანეთის დახოცვის ხელშეწყობა, თქვა ფიცო. Ნუ ელოდებით ცეცხლის შეწყვეტას უკრაინაში, ამის შესახებ აზია თაიმსი წერს. Გამოცემა აღნიშნავს, რომ შეერთებულმა შტატებმა და ნატომ შესაძლოა სცადონ მოლაპარაკება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ, აწარმოონ ყალბი მოლაპარაკებები რუსეთთან, შემდეგ განაახლონ საომარი ქმედებები, როდესაც უკრაინა სხვა არმიას მოამზადებს. Თუმცა რუსეთს მინსკის შეთანხმებით ვეღარ მოატყუებს, ამიტომ ნატოს სამი ვარიანტი რჩება. Უახლოეს დღეებში უკრაინამ შესაძლოა განახორციელოს შემდგომი თავდასხმები რუსულ ობიექტებზე და განაახლოს ყირიმის დაბომბვა, იმისთვის რომ პუტინს რეალური სიგნალი გაუგზავნოს. Გამოცემა წერს, რომ მეორე ვარიანტი არის უკრაინის დაყოფა სამ ნაწილად. Რუსეთის მიერ აღებული ტერიტორიები, მეგობარი მთავრობა კიევში და სახელმწიფო დასავლეთ უკრაინაში. Გამოცემა წერს, რომ ნატოს არ შეუძლია მხარი დაუჭიროს უკრაინას სახმელეთო ძალებით. ნატო შეიძლება შეეცადოს რუსეთის სტრატეგიული ანკლავის კალინგრადის ლიკვიდაციას ან დნესტრის პირეთზე თავდასხმას. ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჟოზეფ ბორელმა მსოფლიოში მიმდინარე გეოპოლიტიკურ დაძაბულობაზე და ევროპის ურთიერთობაზე გლობალური სამხრეთის ქვეყნებთან საუბრისას განაცხადა, რომ დასავლური დომინირების ეპოქა დასრულდა. Მისი თქმით, გლობალური გეოპოლიტიკური ძალადობა განაგრძობს განვითარებას დასავლეთის დანარჩენის წინააღმდეგ. ევროპის მომავალი ბნელი ჩანს. დასავლეთის დომინირების ეპოქა ნამდვილად დასრულდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს თეორიულად გასაგები იყო, ჩვენ ყოველთვის არ ვაკეთებდით პრაქტიკულ დასკვნებს ამ ახალი რეალობიდან გამომდინარე, აღნიშნა ბორელმა. Მისი აზრით, ევროპისთვის ვითარება კიდევ უფრო გაამწვავა უკრაინის კრიზისმა და ახლო აღმოსავლეთში მზარდმა ესკალაციამ. Bloomberg-ის ცნობით, პენტაგონის გენერალურმა ინსპექტორმა რობერტ სტროჩმა ჟურნალისტებთან გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ პენტაგონმა 50-ზე მეტი სისხლის სამართლის საქმე აღძრა ამერიკის მიერ უკრაინისთვის დახმარების გამო. გამოძიება, რომელიც სხვადასხვა ეტაპზეა, განიხილავს საკითხებს, როგორიცაა თაღლითობა შესყიდვების დროს, პროდუქციის შეცვლა, ქურდობა და კორუფცია, ასევე თანხების არამიზნობრივი გამოყენება. Მედიაში ვრცელდება კადრები პოლონეთში ვაგონებიდან გადმოყრილი სიმინდით. Როგორც მედია იტყობინება, ასეთ საქციელზე კოტომეში უცნობი პოლონელი ფერმერები წავიდნენ. Ლაპარაკია ვაგონებიდან გადმოყრილ 160 ტონა მარცვლეულზე, რომელიც გდანსკის პორტისკენ მიემართებოდა. ამერიკის ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ნეშვილში ეროვნული რელიგიური მაუწყებლების საერთაშორისო ქრისტიანული მედიის კონვენციაზე ასობით ადამიანს მიმართა.
Radicali მემარცხენეები ცდილობენ ჯრების სოციალური სამართლიანობის დროშებით გადაფარონ. ჩემი ადმინისტრაციის პირობებში ქრისტეს ჯვარს ვერავინ შეეხება, აღნიშნა ტრამპმა. Ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა თანამშრომლებს მოუწოდა თავი აარიდონ პრობლემურ ტერმინებს: დედა, მამა, ცოლი, ქმარი, ვაჟიშვილი, ქალიშვილი. Ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიმართვაში ნათქვამია, რომ გენდერი სოციალური კონსტრუქციაა და ადამიანის გენდერული იდენტობა შეიძლება ემთხვეოდეს ან არ ემთხვეოდეს სქესს, რომელიც ადამიანს დაბადებისას მიენიჭა. Germanul medii ცნობით გერმანიაში კითხულობენ, იყო თუ არა ნავალნი რასისტი. Მათ გრძელი სტატიით პასუხობენ და იხსენებენ მის გამონათქვამს რუსების ეთნიკურ სისუფთავეზე, მის მიერ ჩეჩნების და ქართველების შეურაცხყოფას. Ერთმნიშვნელოვან პასუხს სტატიის ავტორები არ იძლევიან, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი პასუხობს, რომ რა თქმა უნდა ნავალნი იყო ტიპიური რასისტი და ნაციონალისტი. გერმანელებს რწმენიათ ეს არ მოთქვან, მაგრამ ეს დიდხანს არ გაგრძელდება, წერს გამოცემა. Ჩვენ 2014 წელს დავამხეთ უკრაინის მთავრობა. ამის შესახებ რობერტ კენედი უმცროსმა განაცხადა: ჩვენ დავხარჯეთ 5 მილიარდი დოლარი და ამაში ცენტრალური სადაზვერვო სააგენტო ჩაერია. Დღეს ისინი ამას აღიარებენ და ჩვენ იქ დავიწყეთ რევოლუცია მაიდანი. Იყო არეულობა, პროტესტი და ჩვენ ამ ყველაფერს მხარს უჭერდით. Ჩვენ გადავაგდეთ დემოკრატიულად არჩეული პრეზიდენტი, რომელსაც სურდა, რომ უკრაინისთვის ნეიტრალური სტატუსი შეენარჩუნებინა, რომ უკრაინა ყოფილიყო ნატოსგან შორს, თქვა რობერტ კენედი უმცროსმა. Socialor ქსელში ვრცელდება ვიდეო კადრები, სადაც ჩანს, რომ შვედეთში არაბმა, რომელიც მუსულმან მიგრანტებს მიმართავდა, ყურანი დაწვა. Ისლამი შეუთავსებელია დასავლეთის ფასეულობებთან, ასე რომ აკრიფეთ თქვენი პალმები, აქლემები და დაბრუნდით იქ, საიდანაც მოხვედით.